მე 22 წლის მოზარდი ვარ და კოლეჯში ვსწავლობ. ახლა ხას მუშაობა დაიწყე ჩემს ძველ სკოლაში კომპიუტერულ სისტემებზე, რომელიც სკოლის სარდაფში მდებარეობს. სარდაფი საკმაოდ მოუწესრიგებელი და არაორგანიზებულია, მაგრამ იქვე არის საკმაოდ კომფორტული საოფისე ოთახი სამი კაცისთვის. იქ არის სამი დიდი მაგიდა, ორი პატარა მაცივარი და დიდი ტელევიზორი, რომელიც კედელზეა ჩამოკიდებული, და ასევე კონდენსიონერი. ფუფუნება, რომლებიც მოსწავლეებს და მასწავლებლებს არ აქვთ, და ასევე რა თქმა უნდა სკოლის სერვერი და სხვა კომპიუტერული მოწყობილობები. იქ მუშაობის დაწყების მიზეზი ის არის, რომ ჩემი ძველი მასწავლებლები, რომლებიც ასევე კომპიუტერულ მეცნიერებას ასწავლიდნენ, ძალიან უყვარდი მათ. მე მათ არა სკოლის მასწავლებლებად, არამედ ჩემს მეგობრებად ვთვლიდი, ამიტომ ისინი ძალიან დამეხმარნენ ამ საქმიანობის დაწყებისთვის. საკმაოდ სასიამოვნო იყო, სანამ რამდენიმე კვირის უკან რაღაც არ მოხდა. ჩემი ორი თანამშრომელი, რომელსაც ოთახს უზიარებდი, დეივიდ და გერი, მაგდროს ოფისში არ იყვნენ. ისინი მაღლა რაღაც საბუთებზე თუ ფურცლებზე მუშაობდნენ. შესვენების დროს ჩემს ლანჩს მივირთმევდი, როცა ტელეფონზე ზარი მომივიდა ერთ-ერთი ქალისგან, წინა ოფისიდან. ის ამბობდა, რომ სკოლა ლოკდაუნში იმყოფებოდა, რადგან ვიღაც დიდი ალბათობით შეიარაღებული პიროვნება სკოლაში შემოიჭრა. შუქის ჩაქრობის გარდა არაფერი იყო რისი გაკეთება შემეძლო, რადგან რადაც არ უნდა ყუდრო ყოფილიყო სერვერების ოთახი, მას არ ჰქონდა კარები, მხოლოდ დიდი შემოსასვლელი, ხოლო მთლიანი სარდაფის კარებს მომუშავე ჩამკედიც კი არ ჰქონდა მიმაგრებული. სიფრთხილის და ჩემი უსაფრთხოების გამო მთლიან ოთახში შუქები გამოვდნენ და მასთან ერთად კომპიუტერის მონიტორიც. ტელეფონი ხელში მეჭირა და ორივე თანამშრომელს წერდი, მაგრამ არ პასუხობდნენ. სადღაც 20 წუთი იქნებოდა, ტელეფონს უაზროდ სკროლავდი, ველოდებოდი, რომ ვინმე დამირეკავდა, რომ მუშაობა გამეგრძელებინა. წარმოდგენაც კი არ ჰქონდა რა ხდებოდა. მაღლიდან ხმაც კი არ ისმოდა, რომ რაიმე გამეგო, მაგრამ მეუფლება არ ჰქონდა რაიმე სახის ზარი გამეკეთებინა, სანამ არ მომივიდოდა ინფორმაცია, რომ ლოკდაუნი დასრულდა. შემდეგ სარდაფის ხმაურიანი კარი იღება. სკამზე ვიჯექი და ვფიქრობდი გერისთვის და დეივისთვის ხომ არ დამერეკა, მათ გარაიმე სახის ინფორმაციას მივიღებდი. შემდეგ ვიღაცამ კიბეების სირბილი ჩამოირბინა და ჩემს ოფისს უფრო და უფრო უახლოვდებოდა. ჩემი სკამი წინ გავწიე და მაგიდის ქვეშ დავიმალე. ვიღაც ოფისში შემოვიდა, მაგრამ შუქები არ ანთო. იქ მხოლოდ სიჩუმე იყო. ვერცყი აღწერში ის, რომელსაც იქ ყოფნის დროს ვგრძნობდი. ვიცოდი, რომ თუ ერთ არასწორნაბიჯს გადავდგამდი, მკვდარი ვიქნებოდი. შემდეგ ჩემი ტელეფონიდან მესიჯი მოვიდა. ახლა კი ნამდვილად დავიღუპე. შიშისგან კმილებს ერთმანეთს უსვამდი. შემდეგ ნაბიჯები უცბად ახლოს მოვიდა. მე კი მაშინვე ამოვიდი მაგიდიდან და ვევედრებოდი, ვინც არ უნდა ყოფილიყო, რომ არ მოვიკალი. და ზუსტად მაშინ ვიღაცამ ხელი მომკიდა და წამომაყენა. როცა თვალები გავახილე, დავინახე კაცი, რომელსაც ჭრელი წითელი პერანგი, ჯინსი და მოწითალო კები ეხურა. მან მითხრა: ნუ გეშინია, მე ჩვენს ავით მიმალები. რა ხდება მაღლა? მე ვუჩურჩულე. მან თითქოს და დააიგნორა ჩემი შეკითხვა და თავად შემეკითხა, თუ იყო აქედან გასასვლელი. კი, შენს მარჯვნივ. სანამ რაიმის თქმას მოასწრებდა, შევეკითხე. მიხარ? შემდეგ პაუზა იყო, სანამ დაიწყებდა ახსნას, რომ მისი შვილი სწავლობდა ამ სკოლაში და უნდა წაეყვანა, როცა მასწავლებელმა უთხრა, რომ დამალულიყო. როცა ახსნა დაასრულა, ტელეფონში მესიჯი ვნახე დეივისგან მოსული. მომისმინაც იგიჟი ხდება, ვიღაც წითლების ჩასმულმა ტიპმა მისტერ ბაგლის ესროლა, რაც არ უნდა ქნა, მაღლა არ მოხვიდე. წამიერად მესიჯის ხმა მაღლა გამეორებას ვაპირებდი იმ კაცის თვალწინ, როცა ყველაფერს მივხვდი. კაცი მიხვდა ჩემს ეჭვს. პანიკურად, ერთადერთი რამის გაკეთება შემეძლო, მაღლა სართულისკენ გავიქეცი, იარაღის ტყვიამ თვალწინ ჩამიარა. შემდეგ ტყვიის ასხლეტის ხმა, მაგრამ ღმერთს მადლობა, რომ ტყვია ამცდა. და როგორც იქნა, მაღლა ავედი. საბედნიეროდ პოლიცია ყველაფრის კურში იყო და ყველა კარებთან ელოდებოდა. კაცი მაშინ დაიჭირეს, როცა ერთ-ერთი კარები გააღო. უფრო კარგი ამბავი კი ისაა, რომ მისტერ ბაკლი გადაურჩა ტყვიისგან სიკვდილს. ამის შემდეგ კი დადგინდა, რომ მისტერ ბაკლის და იმ პიროვნებას კონფლიქტი ჰქონდათ ერთმანეთთან.
მაგრამ ის დანამდვილებით ვიცი, რომ მისტერ ბაკლი ვერაფერი ისეც ვერ დაუშავებდა მას, რაც მისგან ესეთ რეაქციას გამოიწვევდა. და ვიცი, რომ იმი არაღის გასროლის ხმა ყოველთვის ჩაივლის ჩემს ხურთან. ეს ჰელოუინის ღამე იყო, 2006 წელი. მაგ დროს ჩემს მეგობრებთან ვიყავი, მათ ივანი, რაიანი და ჯესი ერქვათ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქუჩაში სუპერ მარიოს კოსტუმით გავსულიყავით. მე ლუიჯი ვიყავი, რადგან ჯგუფში მეორე ყველაზე მაღალი ვიყავი. ივანი მარიო იყო, მისი სიდაბლის გამო. ჯიზელი ვალუიჯი იყო, რადგან ის ყველაზე მაღალი იყო. ხოლო რაიანი იყო ვარიო, რადგან ის ჩვენს ჯგუფში ყველაზე მსუქანია. ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ეს ზუსტად ჩვენი შესაფერისი კოსტუმები იყო. ჩვენ საკმაოდ არაპოპულარულ და სარიალებულ სამეზობლოში ვცხოვრობდით. ჩვენი სახლები გვერდიგვერდი იყო. ჰელოუინის დროს ცოტა გადასცილდა და საკმაოდ ღამე იყო. ჩვენ გარეთ კბილეულობების მოსაგროვებლად ვიყავით. სიარულისგან ფეხის ტკივილი დამეწყო და ყოველ წამს ცვლილით კბილეულის ტომრის ადგილს მარჯვნიდან მარცხნივ ხელში. მაგრამ წასვლას არ ვაპირებდით, სანამ ტომრებს ბოლომდე არ გავავსებდით. ამ დროს უკვე ბევრი სახლი აღარ გვპასუხობდა, რადგან დიდი ალბათობით დაიძინეს. როდესაც შემდეგ სახლს მიუახლოვდით, დავინახეთ იასამნისფერი კალათა, რომელიც საუკეთესო რამ იყო, რასაც ვნახავდით. მაგრამ როცა მიუახლოვდი, დავინახე, რომ კალათა ცარიელი იყო. მაშინ შემოვტრიალდი, როცა ფანჯარაზე კაკუნის ხმა გავიგე შიგნიდან. ყველა ფანჯარას შევხედეთ, ვერ ხედავდით ვინ იყო, მაგრამ გავიგეთ ხმა. მოიცადეთ. კარი გაიგო. და ჩვენს წინ იყო 50-მდე წლის მელოტი კაცი. მან გითხრა, რომ შიგნით შევყოლოდით, რომ უფრო მეტი ტკბილეულობა მოეტანა მისი სახლიდან. ჩვენ უთხარით, რომ აქ დაველოდებოდით. ის თავისას მიაწვა და გვითხრა: დაიკიდე, ჩემოდით და მოგცევთ თქვენ კაფეტებს. ივანმა წინ გამოიწია და თქვა: არაუშოს, წავიდეთ დენ. კაც მოუბოდიშე და დავამშვიდობე. ის იქ ჩუმად იდგა და არაფერს ამბობდა. თავი ცუდად ვიგრძენი, მაგრამ ამავე დროს გვეგონა, რომ ეს ტიპი ძალიან უცნაური ჩანდა. დავიგრძენი, რომ თითქოს ტყვია ავიცილი მის სახლში არ შესვლით. ისტორია, რომ იქ დამთავრებულიყო, არ იქნებოდა საშიში. მაგრამ რა თქმა უნდა, ასე არ მოხდა. რამდენიმე სახლი გამოუტოვეთ და უფრო შორს მივდიოდით. ვიმედოვნებდით, რომ იმ მეტყველეულს მოხვდება. მთლიან დასახლებას გავცდით და ბუნებაში მოხვდით. ამ დროს ჯესის სახლს უახლოვდებოდით. შევნიშნე, რომ რაიანი აღარ მოყვებოდა და მინდოდა გამიგო რატომ. მან თქვა, რომ გვერდიდან ვიღაცის თუ რაღაცის ხმა გაიგო. ხო, სხვათა შორის ეს ის დრო იყო, როდესაც ყველას ტელეფონს ფანრები ჰქონდა. რაიანს ვეუბნებოდი, რომ ალბათ ტყის სიყვი ან რაიმე მსგავსი იქნებოდა. შეიძლება ეს კლიშე ჩაითვალოს ბევრისთვის, მაგრამ როცა ასეთი რაღაცეები რეალურად ხდება, შენი გონება უფრო ლოგიკურ და რეალისტურ მიზეზებზე ფიქრობს. იმიტომ, რომ ეს ბუნებრივია. რატომ უნდა ვიფიქროთ, რომ ვიღაც მოყვება? რაიანს ხელი მხარზე გადავხვიე და უფრო წინ წავედით. ცოტა მოშორებით ქუჩებზე, მე და ივანმაც გავიგეთ რაღაც ხმები. როცა ყველა გავჩერდით, ვიღაცის ფეხის ხმაც ერთი წამის შემდეგ გაჩერდა. ივანმა სტალკერს დაუყვირა, რომ თავი გაენებებინა ჩვენთვის. მის ხმა შიში შევატყვე. ბუჩქის მოულოდნელად შეგვაშინა. მე, ჯესი და რაიანი ყველა გავიქეცით. ივანი ბრძოლისთვის ემზადებოდა და როცა დაგვინახავ, რომ ჩვენ გავიქეცით, ისიც გამოყვა. ჩავნელებულ ქუჩებს მიუყვებოდით, როცა ყველამ გავიგეთ 2-3 ნაბიჯის ხმა, რომელიც ჩვენს უკან იყო. რამდენიმე წუთიანი სირბილის შემდეგ, როგორც იქნა ჯესის ქუჩაში მოვხვდით, სადაც მის სახლში შევედით. პირველი რამ, რაც გავაკეთეთ, იყო საძინებლის ოთახის ფანჯრიდან გახედვა. ქუჩები ცარიელი იყო, ყველა მგონება დავძაბეთ და ვცდილობდით გაგვეგო, თუ რა მოყვებოდა უკნიდან. როცა მოულოდნელად ჯესის უკანა ჭიშკარი დაიხურა. ჯესი შუქების ჩასაქრობად გავარდა. ჩვენ სამზარეულოში გავედით და დანებით შევიარაღდით. ჯესი მისი უკანა კარების შუქი აანთო, მაგრამ იქ არავინ იყო.
სუსტად მასში შემოსასვლელი კარები გაიყო. შოკის გაყოლა ყვიროდით. ჯესის დედა და და დაბლა ჩამოვიდნენ. როგორც გავიგეთ სახლში ახლახანს მოვიდნენ. ჯესი მოყოლა დაიწყო, მაგრამ ნაკლებად დრამატულად. მე და ივანი სახლში წავედით და ამით ჰელოუინი დასრულდა. ხამის პირველის ნახევარზე ტელეფონზე მესიჯი მომივიდა. მესიჯი ჯესისგან იყო. მასი ეწერა. დედა ჩემი არ ყოფილა. მე მას მივწერე, რას გულისხმობ? მან სწრაფად მიპასუხა. უკანა ეზოში დედა ჩემი არ ყოფილა. რას გულისხმობ? აბა ვინ იყო? დიდი პაუზის შემდეგ როგორც იქნა მითხრა რომ მისმა დედამ და დამ თქვეს რომ ისინი იმღამეს უკანა ეზოში არ გასულან. მივწერა რომ შეემოწმებინა უკანა ეზო. მან კი მიპასუხა რომ ახლახანს შეამოწმა, მაგრამ არაფერი. მან ასევე დედამის ყველაფერი მოუყვა და მან პოლიციას შეატყობინა. მაგრამ ჯესი მოიხსენია ის ტიპი, რომელიც თავის სახლში შესროს ქთავაზობდა კბილეულის სანაცვლოდ. ამის შემდეგ ჯესის სახლში არაფერი მოხდარა და არ შემდეგი ჰელოუინის ღამეს. დილის 4-ის ნახევარი. საიტზე შევედი რომ შემდეგი დავალება მიმეღო. კლიენტი ზუსტად ისაა როგორც წარმომედგინა. უსახელო კორპორატიული ობიექტი, რომელიც ძვირადღირებულ ბეჭდურ საქაღალდეებს არითხოვს და ეგრევე საქმეზე გადადის. შეტყობინება ჩემს ეკრანზე მოკლე და მარტივია. მოთხოვნა: ორი თვალის გუგა, ცოცხალი, მწვანე უფრო მისაღებია, დაჯილდოება $1500, ქეშითან ბარათით. ონლაინში მხოლოდ ორი წუთი ვარ, არც მეტი არც ნაკლები, რადგან შანსი რომ ვინმე შენი მისამართი გაიგოს ნაკლებია. ლეპტოპი დავხურე, აღჭურვილობები მოიმარაგე და ჩემი საქმე დავიწყე. 5-20 წუთი. გონი კარგად შევარჩიე დონორები. ჩვეულებრივ ისეთ ადამიანებს ვარჩევ რომლებიც ცხოვრებით სასოწარკვეთილები არიან და თავიანთ ცხოვრებაში კარგს ვერ ხედავენ. ეს ერთი განსაკუთრებული არა, უსახლკარო, რომელიც თავის მცირე შემოსავალს ნარკოტიკებში ხარჯავს. ყვირილის გაგონება მარტივი არაა, მაგრამ საკმაოდ ძლიერი ვარ, რომ დავაიგნორო და ის მივიღო ისთვისაც მოვედი. თუ გაუმარჩებთ მათ კვლავ, თუ არადა ისინი მთელი ცხოვრება ამ შემთხვევას გაიხსენებენ. 6-ის ნახევარი, საიტზე ისევ შევედი. კლიენტს მივწერე, პუნქტუალურად როგორც შემთხვდით და როგორც ბიზნეს შეეფერება. ამანათი გამოგზავნელია, შემდგომი ნივთი რიგში იქნება და გამოგზავნელი იქნება გადახდის შემდეგ. ყოველთვის ვცდილობ რომ ეს ბოლო მესიჯი დავართო. ხშირ შემთხვევაში იგივე კლიენტი ორჯერ არასდროს ყოლია, მაგრამ ეს სხვა შემთხვევა იყო. ის ითხოვს ჩემთან ჩატის დაწყებას. ეს უჩვეულოა. თითქოს რისკი იყო რომ დავთანხმებულიყავი, მაგრამ ვიცი რომ დაიგნორებაც კარგს არაფერს მოიტანს. რისი თქმაც არ უნდა უნდოდეთ. ეს მნიშვნელოვანია. დაგვარწმუნე რომ საკმაოდ შეძლებული აგენტი ხარ. შენი შთამბეჭდაობა და პატარა დეტალების ყურადღება გასაოცარია. მესიჯმა თქვა: ვაფასებ ასეთ სიტყვებს თქვენგან სერ. ფორმულირება საჭირო არა, ანდრეა დამიძახე. ის ამბობს: ეს საკმაოზე არაფორმალურია. კლიენტთან მიმოწერის დროს ისინი პირადულობას არ ამჟღავნებენ. უბრალოდ ესეთი სამუშაოა. შენთვის შემოთავაზება მაქვს რომ დაწყებული საქმე გავაგრძელოთ ილია. ჩემი გული უეცრად ფეთქოს იწყებს. რაც აქამდე მის მოწერილს უცნაური გრძნობა დაუტოვებია ჩემთვის, ახლა ის გრძნობა გაათმაგდა. ისინი მიცნობენ. რა თქმა უნდა მიცნობენ. პირველივე დღიდან მითვალთვალებდნენ. ყველაფერი რაც ამ ჯოჯოხეთში გავაკეთე, იყო იმისთვის რომ წარსული დამევიწყებინა, მაგრამ კლავიატურაზე ერთ მარკნეფილმა სიტყვამ ყველაფერი უკან დააბრუნა. ალბათ ეხლა პანიკობ, მაგრამ ამის საჭიროება არ არის. შენ დაარწმუნე ყველა რისი შესაძლებლობაც გაქვს. ამიტომ ვფიქრობ მალე ნახავ როგორ გამოგადგება ეს სტატობა შემდეგი საათებისთვის. მან თქვა: რა გინდა ჩემგან? მე შევეკითხე. შენ მთელი ცხოვრება გარბოდი. ჩვენ კი გთავაზობთ იმას, რაც შენ შანსს მოგცეს რომ სახლში დაბრუნდე ილია. ანდრია პასუხობს და კომპიუტერში ფანჯარა ჩნდება. იქ რამდენიმე სახის ორგანოა, რომელიც შეიცავს მოზარდი მამაკაცის ფილტვებს და პატარა ბავშვის ელენთას. მაგრამ დაკვირვების შემდეგ მივხვდი, რომ ეს უჩვეულო ორგანები არ არის. კომპანიის მიზანია ადამიანები, რომლებთანაც შეხება მქონია. დავფიქრი და ამოვისუნთქე. ვიცოდი, რომ უარყოფა სიკვდილის განაჩენი იქნებოდა, ამიტომ მივწერე. გასაგებია, მისია მიღებულია. ანდრიას ვუპასუხე და საიტიდან გამოვედი. იგივე ნივთები ავიღე, რაც სამუშაოსთვის დამჭირდებოდა. უნაკლო უნდა ყოფილიყავი, რომ ჩემი ახლო ადამიანების დაცვა შევძლო. რვის ნახევარი. 3 წლის უკან გავიცინებდი, რომ მეთქვათ, რომ ადამიანების ორგანოებს ხიდნენ დარქვებზე.
ხაბარი ვიცხერდა. რაღაც სულელური ხრიკი ბავშვებისთვის, რომ ის არ გააკეთებინათ, რაც გასაკეთებელი არ იყო. შემდეგ ოქტომბრის შუა რიცხვებში ავარიაში მოვყვები და საავადმყოფოში გადამიყვანეს. ახალი გული მჭირდებოდა, რომ გადარჩენილიყავი. მახსოვს იქ ვიწექი და ჩემ თავთან ფიქრობდი, რომ ყველაფერს გავუკეთებდი, რომ თავი გადამერჩინა. მაგრამ სიძვირის გამო ამის გაკეთება ძნელი იყო. ადამიანის გულები უბრალოდ არ ყრია. პლუს მანქანის პატრონი, რომელსაც დავეჯახე, საკმაოდ ცნობილი პიროვნება იყო. მასაც იგივე ოპერაცია ესაჭიროებოდა. დიდი ალბათობით ის უფრო მიიღებდა მკურნალობას, ვიდრე მე. შემდეგ ჩემი მეგობარი, რომელიც საავადმყოფოში ხშირად მოდიოდა ჩემს სანახავად, დარქვევზე საუბარი წამოიწყო. ვიცი რომ სულელურად ხერცილია, მაგრამ ადამიანები ღებულობენ ისეთ რაღაცას, რაც შენ ახლა გჭირდება. დამატებითი კითხვების გარეშე მათ უბრალოდ გადაუხდი და სასურველი ორგანოები ხვალვე აქ იქნება. მე ჩემს თავს შევეკითხე, რომ ეს ესეთი ადვილი არ იქნებოდა, მაგრამ დარქვევის საფასური ზუსტად ისაა, რაც აფულეში მაქვს. ისე ახლოს ვიყავი მეორე სიცოცხლისთვის, რომ რა თქმა უნდა ეს შანსი გამოვიყენე. დღესაც მახსოვს პირველი შეთავაზება დარქვევის მონსტრებთან. ვითხოვ ერთ ახალ გულს, თახა დაგიჯდებათ გამოჯამრთელების შემდეგ. შემდეგ დღეს დავინახე, რომ ორგანო მოსული იყო და საოპერაციოდ მამზადებდნენ. ამის შემდეგ გავიგე, რაც იყო ამის საფასური. შენი სოციალური მედიის სტატუსი აჩვენებს, რომ მონადირე ხარ. შემოთავაზება გვაქვს შენთან. ჩვენთან თუ იმუშავებ, მაგ გულის საფასურის გადახდა არასდროს მოგიწევს, მან მითხრა. ამ მოგონებებ მოუეცრა თვალწინ ჩამიარა. ახალი ცხოვრება ვერ მექნებოდა იმის ცოდნით, რომ საყვარელ ადამიანებს ვაუბედურებ. მაგრამ ამ ღამეს დავწუნდები, რომ მათი უსაფრთხოება დაცული იქნება. საღამოს 3 საათი. კლიენტებისგან ბევრი რამე ვისწავლე დარქვებზე. იმაზე მეტი, ვიდრე ოდეს მე წარმომედგინა. ადამიანის მოკვლა ჩემი დღის რუტინად გადაიქცა. ამიტომ როცა სახლის გარეთ ვიდექი, სადაც ადრე ვცხოვრობდი, ნახე ჩემი ყოფილი გოგონა, რომელიც იქ იდგა და ჯურჯერს რეცხავდა. უსუსურობას ვერ უძლებ. მხოლოდ ორი ზუსტი ტყვიაა საჭირო თავში და ამის შემდეგ ის ვერაფერს იგრძნობს. მის ორგანოებს წამებში ავიღებ. აკანკალებული ხელებით მას დავუმიზნე. დავისროლე. 11 საათი. იმ ღამის შემდეგ ისევ საავადმყოფოში ვიყავი. სხვა ოპერაციას ვიტარებ. ამ ღამეს ორი ხელის ამპლუტაცია მოხდება ჩემი სხეულიდან, რომ კლიენტს გადაუხადო. საავადმყოფოს პერსონალს უთხარი, რომ სანამ ოპერაცია დაიწყებოდა, იქამდე კომპიუტერს გამოვიყენებდი და მესიჯი იმათ მიწერა, ვისაც ვტოვებდი. ეს არ არის სიცოცხლე, რომელიც მე მინდოდა. მაგრამ დღეს ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ თქვენ დამეცავით. თქვენთან ჩემი შეცნობების გამო არავინ მოვა. ამას გპირდებით. ილია. ვიცოდი, რომ დიდი დრო არ დასჭირდებოდათ, რომ წერილი მიეღოთ. როცა ჩემი ტრავმისგან გამოკეთდები, ერთ-ერთი რამ, რაც კლიენტს დასჭირდება, გული იქნება. ხამისამის ნახევარი. რატომღაც ოპერაციის შემდეგ გავიღვიძე. უყურებ ჩემ გვერდებს, რომელზეც ადრე ხელები იყო მიმაგრებული. ეს თავგანწირვა, რომ ჩემი ახლობლები არ დატანჯულიყვნენ, ერთადერთი სწორი გადაწყვეტილებაა ჩემს ცხოვრებაში, რაც მიმიღია. არასდროს მეგონა, რომ დარქვევში ბოლოს ჩემი სხეულის ნაწილებს გავყვიდიდი ისეთ კლიენტებზე, როგორიც ანდრეა. ჩემი სიკვდილის შემდეგ ანდრეა ორგანოებს სასურველ კლიენტს მიხედის. ისინი არასდროს არ მოიკითხავენ, თუ საიდან მოვიდა ეს ნაწილები. დილის 5-ის ნახევარი. ჩემი ოპერაცია დასაწყის უახლოვდება. ექთნება მითხრეს, რომ ლეპტოპში მესიჯი მომივიდა. ვიცოდი, რომ ეს კლიენტია, რომელიც თავის შეკვეთას ამოწმებს. მაგრამ არა, ეს სხვა რამაა. ჩემს წელს ვიღაცამ პასუხი გასცა. მას შეეწერა. სამწუხაროა, რომ ესეთი დასასრული აირჩი, რომ სხვის სხეულის მაგივრად შენსასდებ. როგორი თავგანწირვაა. ნუ თუ ვეხვდები, რომ სამყაროში ყოველთვის იქნება ჩემნაირი და შენნაირი ადამიანები, რომლებიც იგივე საქმიანობას გააგრძელებენ, შენი ქმედება უაზროა. წერილი შეეწერა. გულგატეხილი ვიყავი. ვიცოდი, რომ მათთან დაუმარცხდი, მაგრამ ეს მათთვის არ უნდა მეჩვენებინა. ძლიერი იმ დაუყოფილიყავი, განსაკუთრებით ჩემი ახლობლებისთვის. ამიტომ მათი მესიჯი დავაიგნორე და იქ იმებს ვუთხარი, რომ მზად ვიყავი. თუ ამას ახლა კითხულობთ, უკვე 7 საათი უნდა იყოს, რაც სუნთქვა შევწყვიტე. ყველა ჩემი ორგანო გადაცემული იქნა იმათთვის, ვინც ითხოვეს. ეს ორგანოები უკვე ჰოსტზე იქნება განთავსებული. მათ არ იციან, რომ სიკვდილამდე ჩემივე სხეული მოვიწამლე, რომ მათაც იგივე დაემართოთ. მალე ისინი ჯოჯოხეთში შემომიერთდებიან. ამ მესიჯის მიზანია ის, რომ ყველა კლიენტთან გავავრცელო, რომ დარქვევი თამაში არაა. მართალია, რომ თქვენნაირი და ჩემნაირი ხალხი დედამიწაზე იქნებიან და ყველაფერს გააკეთებენ, რომ სიცოცხლე განხანგრძლივონ.
მაგრამ ასევე იქნებიან ხალხი, რომლებიც პირველ რიგში თავიანთი თავის მაგივრად სხვას დააყენებენ. იმედი მაქვს ჩემი უფსკრულში მოგზაურობა, მათთვის გაფრთხილება იქნება. წინა წლის შობას საღამომდე მუშაობდი. 23 წლის ვარ, ნიუ-იორკში ვცხოვრობ და მუშაობ. იმის გამო, რომ ოფისში ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი, ყველაზე ცუდი სმენები მე შეხვდა. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ სახლში საღამოს 5-მდე ვერ წავიდოდი. ჩემმა მშობლებმა ადრე დატოვეს სახლი, რომ ჩემი ბიძა 7-ის სახლში წასულიყვნენ სტუმრად. ამიტომ მარტო მომიწია სიარული. საათნახევრიანი მგზავრობის და პატარა სნეკის შემდეგ მანქანაში დაბრუნდი და GPS-ში ჩემი ბიძა 7-ის ადრესი ჩავწერე. მგზავრობიდან არცზე დროის შემდეგ თოვა დაიწყო. სადღაც 6 საათისთვის ჩემ ბიძაშვილის სახლთან მივედი. ამ დროს უკვე საკმაოდ კარგად თოვდა და ვახშებს ზუსტად მივუსწარი. მანქანიდან ყველა საჩქარი გადმოვიღრა, ღიმილით ყველას მიულაცე შობა. იქ სადღაც 11 საათამდე დავრჩი. ჩემმა ნათესავმა იქაურობა უფრო ადრე დატოვეს. ბიძაშვილთან კიდევ 9:30 საათი დავრჩი, რომ მარტო გვესაუბრა, სანამ წავიდოდი. როცა წასული ზრო მოვიდა, თოვლმა სადღაც 20 სანტიმეტრით მოიმატა და კიდევ აგრძელებდა. სახლისკენ გზა კოშმარული იყო. გზა თითქმის არ ჩანდა და 30 კილომეტრი საათით მეც ვერ დავდიოდი. გზა თითქმის მთლიანად თოვლით დაფარული იყო, რადგან ყველა საკმაოდ ჭკვიანი იყო, რომ სახლში წასულიყვნენ, სანამ თოვლი მოუსწრებდათ. როგორც იქნა მთავარ გზაზე გადავედი, სადაც ცოტა უფრო სწრაფად ვიბრიდი, მაგრამ 12 საათზე შობის ღამეს თითქმის არავინ არ იყო გარეთ. მოკლედ მოჩვენების ქალაქი იყო, მაგრამ შემდეგ შევნიშნე მანქანის უკანა ფარები. ის გზის ნაპირზე იყო გაჩერებული. მას უკნიდა შავი ბოლი გამოსდიოდა. როცა მიუახლოვდი, დავინახე, რომ მანქანის მარჯვნიდან ვიღაცა ხელს იქნებდა. და რადგან გზაზე ჩემს გარდა არავინ იყო და თან შობის ღამე იყო, გადავწყვიტე და ახმარებოდი. როცა მანქანის კარები გავაღე, კაცი ეგრევე მომიახლოვდა. საკმაოდ საშუალო პიროვნება იყო, სადღაც 1.80. ის მომთხოვნი ტონით მეკითხებოდა, თუ გამიგებოდა ძრავის რამე. უთხარი, რომ მანქანის ტიპი არ ვიყავი. კაცი ყველა ჩემს ლაპარაკზე ძალიან სწრაფად პასუხობდა. მითხრა, რომ არაუშავდა. შემდეგ მის მანქანასთან მივიდა, საბარგული გახსნა, ისევ ჩემთან მოვიდა და მითხრა, რომ დავლოდებული, სანამ ის ძრავას შეამოწმებდა. აზრზე არ ვიყავი, რა უნდოდა, რომ გამეკეთებინა. ძალიან დაბნეული ვიყავი. მანქანის წინ დადგა და კაპოტი ახადა. ვერ ხვდებოდი, რას აკეთებდა, რადგან საბარგული ჩემს ხედველობას ბროკავდა. ასევე თაულის და ქარის ხმა წლევდა ყველა დიდ თუ პატარა ხმას, რომელსაც ის ქმნიდა. მანქანას უკნიდან მივეყრდენი, როცა გვერდებიდან უმეცრად რამდენიმე აგრესიული გამიჯები გავიგე. შემდგომ კი ვიღაც ჩემს საბარგულში ჩაგდებას ცდილობდა. კაცი ჩემს თავზე საბარგულის დახურებას ცდილობდა. ჩემი ფეხები თითედი ძალით ეწივა ამდებოდი. საბედნიეროდ ამან გამომართლა და კაც მოვერიე. რო ვიხელთე, რომ ჯიბიში ხელი ჩამეყო და გასაღები ამომეღო. მათ შემიდა ჭირა სცადა და სანამ მოახერხე და მის ხელში გასაღები ჩავაჭრა. ის დავლა ყვირილით დაეცა და მისი ხმა მთელმა ქუჩამ გაიგო. სანამ ადგომას მოასწრებდა, უკვე მანქანაში ჩამდიდარი და წასული ვიყავი. ხუთი წუთის შემდეგ პოლიციაში დავრიგე და კაცზე მოუყევი. 10 წუთის შემდეგ მოშორებით იმავე ადგილას დავბრუნდი და დავინახე, რომ 50 მეტრის მოშორებით წითელი ლურჯი სირენები ანათებდა. პოლიცია მის დაიჭირა და მასთან სასწრაფო დახმარებაც მოვიდა. მთლიან სცენას უყურებდი და შვებისგან ამოვისუნთქე. სახლში 9 საათში მივედი და ჩემს მშობლებს ყველაფერი მოუყევი. მაინც შეშფოთებული ვიყავი იმ ღამეს. ეს შემთხვევა კი ჩემს ცხოვრებაში სამუდამოდ დარჩება. ეს სადღაც 2 წლის წინ მოხდა. სამსახურიდან შემოტყომინეს, რომ საღამოს მენა უნდა ყოფილიყავი მაღაზიაში. ღამის 10 საათიდან დილის 4-მდე. მაღაზია მდებარეობდა მთავარ გზატკეცილთან ახლოს, ასე ვთქვათ, მიყრუებულ ადგილას. ღამის საათებში სადღაც 20-მდე ადამიანის ვიზიტს უნდა ელოდო მაღაზიაში. უშუალოდ ამ ღამეს მაღაზიაში ერთი ტიპი შემოვიდა.
სადღაც 25 წლამდე. მან უცნაური ხმების გაკეთება დაიწყო, ასე ვთქვათ, უჩვეულო ყვირილის. ვივარაუდე, რომ რაღაც ფსიქიური პრობლემები ჰქონდა. მსგავსი პრობლემა ჩემს მასაც ჰქონდა და ამ ბიჭის მიმართ დადებითი ემოციები გამიჩნდა. რამდენიმე უაზრო სიარულის შემდეგ კასასთან მოვიდა, არანაირი პროდუქტით ხელში. მისი მზერის შემდეგ არაკომფორტული გრძნობა გამიჩნდა. სიმართლე გითხრათ, არც ვიცოდი როგორ მოქცეულიყავი. ცოდე მასთან ლაპარაკი, მაგრამ ის ისევ გავგებარი ტონით მელაპარაკებოდა. შევამოწმე, თან ხო არ ახლდა ვინმე, მაგრამ მარტო იყო. საპარკინგო ადგილასაც არავის ეყენა მანქანა, ამიტომ დარწმუნებული ვიყავი, რომ ფეხით იყო. ის იქ იმდენ ხას იყო იგივე მზერით და უაზრო ლაპარაკით, რომ ბოლოს ჩიფსი მივეცი და ვუთხარი, რომ წასულიყო. ტელეფონის ნომერსაც კი ვეძებდი, რომ შესაბამისი დახმარება აღმოეჩინათ ამ ტიპისთვის. შემდეგ კი როგორც იქნა შეტრიალდა და მაღაზიიდან გავიდა. კაცი ძალიან მეცოდებოდა, მაგრამ ამასთან ერთად შეშინებულიც ვიყავი. სადღაც 1 საათის შემდეგ კასასთან ტელეფონმა დარეკა. ტელეფონს უპასუხე და გავიგე იგივე ნაცნობი ხმა. არ ვიცოდი რა მეფიქრა, გარდა იმისა, რომ ეს რაღაც უცნაური ხუმრობის ნაწილი იყო. ტელეფონი გაუთიშე, ახლა უკვე შიში პარანოიაში გადადიოდა. ყოველ წამს ვამოწმებდი გარეთა ფანჯრებს. როგორც იქნა 4 საათი მოახლოვდა და ჩემი შემცვლელი შემოვიდა. როგორც იქნა სახლში წავიდოდი, ეს ჩემი პრობლემა უკვე აღარ იყო. სახლში მოვედი და დასაძინებლად ვემზადებოდი, როცა ტაში ჟურნალისტმა დამიარა, ვის მოუვიდა აზრად, რომ ღამის 4 საათზე ჩემთვის დაერეკა. რამდენიმე მელოდიის შემდეგ ტელეფონი ავიღე და ლიღამის განმავლობაში შეგრძნება მქონდა, რომ ვიღაც მიყურებდა. იმის მიუხედავად, რომ ყველა ფარდა ჩამოფარებული ჰქონდა ფანჯარას, შემიძლია დავიფიცო, რომ მთელ სახლი რაღაც უცნაურმა ხმებმა შეიპყრო. დაძინებას არ ვაპირებდი, სანამ ზე არ ამოვიდოდა. კვირები გავიდა და ამ ინციდენტს ნელ-ნელა ვივიწყებდი, სანამ ერთ დღეს ჩემს არდაფში ჩავედი, რომ ნივთები ჩამეტანა. იქ დიდი ხანი არ ყოფილვარ. იქ ჩასვლისას დავინახე ფურცლები, რომლებიც იატაკზე მიმოფანტული იყო, და როცა სარდაფის უჯრა გამოვაღე, შემიშნი კედელზე წარწერები. წარწერაზე ეწერა ჩემი მაღაზიის სახელი 711, მისი ზუსტი მისამართი და ასევე ჩემი სახლის ადრესი. ყველაზე ცუდი კი შემდეგ მოხდა, როცა კარადასთან დაგდებული სამზარეულოს დანავიპოვე. ღმერთმა იცის, რამდენი ხანი იმყოფებოდა ჩემი სახლის სარდაფში, მაგრამ მადლიერი ვარ, რომ სავარაუდოდ რის გაკეთებასაც აპირებდა, აუხსნელი მიზეზის გამო გადაიფიქრა და წავიდა. მხოლოდ ერთი რამის თქმა შემიძლია, იმ კაცს სერიოზული დახმარება სჭირდება. ჩემი სახელია ბექანა ტროშველი, ჩემს დავინახე მიტოვებული ქარხანა. სჯობს ეს ადგილი იყოს ჩავილაპარაკე. როცა ქარხანას მიუახლოვდი, საშინელი გრძნობა დამეუფლა, ადგილი 80-იანის ვაიბებს კიტოვებდა. კარინელა გავა, შიგნით უფრო საშინელი აურა იყო. ყველაფერი დაშლილი და ჟანგიანი იყო. სუნით შენობის გარეგნობას ზუსტად შეესაბამებოდა. ოთახის შუაში იყო მაგიდა. მაგიდაზე კი დესკტოპ კომპიუტერი. ამან არ გამოუცა. კომპიუტერზე დაბჯექი. იგივე საიტი შევიყვანე, რაც აქამდე. treasurehunt.onion და შევედი. ვებგვერდი ჩაიდვირთა და უჩვეულო 5 ჩარჩო ამომიგდო. თითოეულ ჩარჩოს ზედ მიწერილი ჰქონდა ჩელენჯი. ყველა ჩელენჯი ნუმერაციის სახით იყო დანომრილი. ჯილდოს მიღებამდე მხოლოდ ერთი ჩელენჯი დამრჩა. იმედი ამდენ წოლებას უაზრო დარჩაულია, ჩავილაპარაკე. ჩელენჯ 5 დავაჭირე. მალევე ახალ შავ გვერდზე გადავედი. ეკრანზე სამი მათემატიკური შეკითხვა გამოვიდა. 5 პლუს 5 3 * 5 20 გაყოფილი 4-ზე. დარწმუნებული ვარ, ვიღაც მეშაყირება. წინა 4 ჩელენჯი კოდების გატეხვას უკავშირდებოდა. ახლა კი ბოლო ჩელენჯი ელემენტარული მათემატიკური შეკითხვებია. კითხვის შესაბამის პასუხი გავეცი. 10, 15 და 5. დავწმუნდი, რომ პასუხები სწორად ჩავწერე და ენტერს დავაჭირე. თუ გავიდა და არაფერი მოხდა, მეგონა კომპიუტერი გაიჭედა, მაგრამ უეცრად ტექსტური შეტყობინება მოვარდა ეკრანზე. გილოცავთ. და შემდეგ ახალ გვერდზე გადავედი.
გვერდი ჩაუდებრივი ჩათრომის მსგავსი იყო. იუზერებში სხვადასხვა სახელები ეწერა, ჩემი ჩათვლით. უეცრად გავშეშდი, როდესაც ნარჩენი სახელები ცვისანი. ისინი ჩემი კიბერსაფრთხოების თანამშრომლები იყვნენ. ჯანო და დავით, ეს დამთხვევა იქნება, ჩავილაპარაკე. ჩატში პირველმა დავწერე. მიჭებ ხომ არ ვიცნობთ ერთმანეთს. იგივეს კითხვა მინდოდა, დავითმა მიპასუხა. რანაირად იყო დარწმუნებული, რომ მართლა თქვენ ხართ? ჯანო მიკითხა. ნუ, რა არის ის, რაც მხოლოდ ჩვენ სამმა ვიცით მარტო? შევეკითხე. ჯანო პასუხი არ დააყოვნა. ჩვენ კიბერუსაფრთხოების პროექტზე ვმუშაობდით, ატლას ფირმისთვის. ყველას უნიკალური კოდები ჰქონდა სახელად დარქმეული, რადგან პროექტი, რომელზეც მუშაობდით, გასაიდუმლოებული იყო. ხო, ატლას ფირმა, კარგი მოგონებები. კარგი რა მოიფიქრე ჯანო. მოდით ყველამ ჩვენი კოდები დავწეროთ. ამას ვირავი გააყალბებს. პირველი მე ჩავწერე. BL 594, სახელის ნიშანი. დავითმა განაგრძო. DB 57 63, დიეზის ნიშანი. ჯანუმაც საკუთარი კოდი ჩაწერა. JS 008, ფიფქის ნიშანი. დაუჯერებელია, მართლა ისინი იყვნენ. ჩაჩი წერა განმოგზე. აბა, ამ თამაშის შესახებ როგორ გაიგეთ? ჯანომ მიპასუხა. მეილზე კოდური მეილი მივიღე ვიღაც კაცისგან, სახელად მორფეუსი. დავითმა უპასუხა. იგივე მეილი მეც მომივიდა. მე დავწერე. იგივე დამემართა მეც. ანუ პრიზი სამზე გაიყოფა? ჯანომ მიკითხა. იმედი მაქვს, მე უპასუხე. ამ კითხვამ ცოტა გამაღიზიანა. ამდენი წვალება იმიტომ, რომ პრიზი ორ ადამიანზე გავყო? შენი მეხუთე ჩელენჯი სადვილი იყო? ორივე მკითხვი პასუხეს. ჩათი ცოტა ხნით ჩუმი იყო. შემდეგ ჯანომ რაღაც დაწერა. რაღაც ამ თამაშზე ცუდი გრძნობა მაქვს. რატომ მოხდით ფინალში მაინდამაინც ჩვენ? ვფიქრობ, რომ ეს ატლასის პროექტთან არის კავშირში. უნდა დაგვეფიცარო, რაზეც აქამდე ვიმუშავია. მათ შესახებ არაფერს ვიტყოდით. იქნება აქ რაღაც მიზეზის გამო ვართ. ყველაფერი, რაც ჯანომ თქვა ლოგიკაში ზუსტად ჯდებოდა. დარწმუნებული ვარ, რომ ატლასის პროექტის გამო ვართ. იქნება ეს თამაში სულაც არა, ვიღაცა მიზანში ამოყიყო. მაგრამ რატომ? სათხარ ტბიჭებო, შევეკითხე. დავითმა მიპასუხა. მე მიტოვებულ შენობაში ვარ საგურამოსთან ახლოს. ჯანომ დაწერა. მე წავკისში, მიტოვებულ ფაბრიკაში ვიმყოფები. მე უპასუხე. უცნაურია, ადმინებს ალბათ რაღაც საკვიატება აქვთ მიტოვებულ ადგილებთან. მე კოჯორში ძველ ქარხანაში ვარ. ეკრანზე მესიჯი თქვენს ნახეთ? ჯანომ მიკითხა. ორივე მარათი უპასუხეთ. ჯანომ განაგრძო. ეკრანზე წითელი ტექსტი ამომიგდო. ის ამბობს: ძალიან ბევრი რამ იცი, თავი უნდა მოიკლა. კომპიუტერის უჯრაში წამალია. გადაყლაპე და ყველა ვინც ჩვენთვის ძვირფასია გადარჩება. ნუ გეკაიფები, არაფერი ტექსტიც არ ამოგიგდო. ჯანომ მიპასუხა. ნეტა მართლა ეგრე იყოს. სერიოზულად გეუბნებით. უჯრაში თეთრი და შავი წამალია. კომპიუტერმა წამზომი ჩართო. იქნებ მართლა სერიოზულად ამბობს. რა მოხდება თუ იმ წამას არ დალევს? მე ვუთხარი. დაწნარდი, ალბათ ვიღაც გეხმურება. ფიქრობ, ეს თამაშიც დიდი ტყუილია. დავითმა მიპასუხა. ხო, ამაზე არ ვინერვიულებდი. არ ამგონია, რომ ტაიმერის სამოწურის შემთხვევაში რამე მოხდეს. ჯანომ დაწერა. რამდენი დრო დარჩა? მე შევეკითხე. მხოლოდ 10 წამი. გავიდა და ჯანოსგან არაფერი გაგვიგია. კარგად ხარ ჯანო? დავით შეეკითხა. ხო, არაფერი მომხდარა. მოიცა, რაღაც სურათი ამომიგდო ეკრანზე. დრო გავიდა და ჯანო მეტი არაფერი თქვა. აბა, რა სურათია? მე შევეკითხე. ჩემი მკვდარი შვილის, მათ მოკლეს, ჩემი ცოლის შემდეგია, ასე მითხრეს. ტაში გამაშრიალა. ნამდვილად იტყუება. საიდან იცი, რომ ნამდვილია? ეგეთები დღეში ასობით ფოტოს აყალბებენ. ნამდვილია. ძალიან ბევრი დეტალია, რომელსაც ვერ გააყალბებდნენ. მორჩა, წამორსო. ამიტომ რომ სხვა ადამიანებიც დავკარგო. ჯანო, მოიცადე, არ იცი რას აკეთებ. უეცრად ჩატში მესიჯი ამოვა და ჯანო ლომიაშვილმა დატოვა ჩათი. ბექა, რა ჯანდაბა ხდება აქ?
კეფცები არ ვიცი. შავი სარკის ეპიზოდს გავს. არ ვიცი. წამიჯანოს ადგილზე წავიდეთ. დავითისგან არაფერი გამიგიო. დავით, აქ ხარ? არა. იგივე მესიჯი მეც მივიღე რაც ჯანო. ამბობს რომ ბევრი რამ ვიცი და თავი უნდა მოვიკლა. თეთრ შავი წამალი უჯრაშია. ტაიმერი ჩაირთო. მხოლოდ 1 წუთი მაქვს. რისკა კეთება საპირებ. მე შევეკითხე. ტყვილი არ დაიჯერო. დაველოდოთ და ნახოთ. ტაიმერი რამდენზეა? 10 წამი. დავით მომიბოს ხო. ლოცულობდი რომ მისჯახს არაფერი მოსულოდა. კარგი, ტაიმერი 0-თან მივიდა. დავით მოთქვა. და რა მოხდა? დიდი ხანი პასუხი არ მივიღია. ნერვიულობა დაიწყე. დავით, რამე მოხდა? ლაჩრები, ჩემი ძოლის მოჭრილი თითის ფოტო გამომიგზავნეს. ჩემი ნაჩქარი საქორწილო ბეჭედიც ჩანს. მორჩა, ვაკეთებ. წამალი უნდა დავლიო. არა, არ გაკეთო. უკვე გვიანია. დავითი შემდეგ მსხვერპლი იყო. მეცრად, იგივე ტექსტი მეც ამომივარდა. შენ ბევრი რამ იცი. შენ თავი უნდა მოიკლა. კომპიუტერის უჯრაში წამალია. გადაყლაპე და ვინ შენთვის ძვირფასია გადაარჩება. მეცრად შოკისგან წამოხდი. არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. ოთახინა სწრაფად გამოვიქცე. ტელეფონზე მესიჯი მომივიდა. მასი ეწერა. შეგიძლია გაიქცე, მაგრამ ვერ დაიმალები. დაუყოვნებლივ ტელეფონი ფანჯრიდან გადავაგდე და სახლში წავედი იმედით რომ იქ ჩემი ოჯახი დამხვდებოდა. როდესაც კარი გავაღე, წინ პოლიციის ოფიცერი დამხვდა. მან თქვა: "დაბრძანდით. სად არის ჩემი ოჯახი?" დაუყვირე. "ნუღელავთ, ისინი უსაფრთხოდ არიან. ჩემს დიმაზე დავჯექი." ოფიცერმა ლაპარაკი განაგრძო. თქვენ სახლში ნაპოვნი იქნა ჯანო ლომიაშვილის და დავით გაბისონიას ცხედრები. სადაც აღგზნობას დავკარგავდი. არა შეუძლებელია, რაზე ლაპარაკო? ის ახლოს მოვიდა და ჩამჩურჩულა. ეს არ უნდა მოხდარიყო ბექა, ჯობდა წამალი დაგელია. მეორე შანს მოგცემ, აი მეორე ტაბლეტი. მან შავ თეთრი ტაბლეტი ამოიღო. და თუ ამას გავაკეთებ, პირდები რომ ჩემს ოჯახს არაფერი მოუვა. მე შევეკითხე. კი, ეს პირობა. სამწუხაროდ ატლასის პროექტში გარეული ხარ. სხვა გამოსავალი არა. ტაბლეტი გადავყლაპე. და ყველაფერი გამოკვდა. ის ღამე ცივიდან ისლიანი იყო. მე ჩემს მეგობარს დავურეკე და ვუთხარი რომ ჩემთან დარჩენილიყო ღამით. ორივე მხოლოდ 10 წლისები ვიყავით და მშობლები შუა ღამემდე მუშაობდნენ. ამიტომ ხშირ შემთხვევაში მარტო ვიყავი, უსაქმურად, ან ტელევიზორს უყურებდი. ჩემი მეგობარი ალექსი დამთანხმდა ღამით დარჩენაზე. ის მოვიდა და თამაში მონოპოლია მოიტანა. მას ვკითხე თუ უნდოდა რომ მიტოვებული მეტროსადგური დაგვეთვალიერებინა, რომელიც 5 კილომეტრის დაშორებით იყო სახლიდან. მას იდეა მოეწონა და შევთანხმდით რომ დილით წავიდოდით. მახსოვს რომ მეტრო 1920 წელს აშენდა და 12 წლის შემდეგ მიტოვებული იქნა. მეტროს დათვალიერება ძალიან მინდოდა, მაგრამ შეგვლემა მითხრეს რომ იქ ჩასვლა არ შეიძლებოდა. როდესაც წყნარად მეძინა, გავიგე ხმა, რომელიც გასროლას ჰგავდა. ის ტყიდან მოდიოდა, რომელიც ჩემი სახლის უკან იყო. ორივე შეშინებულებმა გავიღვიძეთ. ალექსი დავაწყნარე და ვუთხარი, რომ როცა ტყეში ნადირობენ, ასეთი ხმები იშვიათია. მაგრამ როცა საათს დავხედე, 12:40 წუთი იყო. ასეთ დროს კი არავინ ნადირობს. ალექსს ვუთხარი, რომ ფანჯარასთან მოსულიყო, რომ გარეთ გაგვეხედა, თუ ვინმე იყო ტყეში. სიბნელის გამო თითქმის შეუძლებელი იყო რამის გარჩევა. შემოვტრიალდი და ისევ ალექსს შევხედე, როცა უეცრა ჩემი წინა კარის გაღების ხმა მომესმა. ტანში ორივე შირვანდელმა დაგვიარა. წყნარად სააბაზომში შევედით და კარები ჩავკედეთ. ერთადერთი უსაფრთხო ადგილი ეგ იყო. ორივე სასტიკად ვცდილობდით, რომ სიჩუმე არ დაგვირღვია. ქვესმოდან აბიჯების ხმა, რომელიც უფრო და უფრო იზრდებოდა. პოლსკი ჩვენს წინ კართან შეწყდა და ზუსტად მაშინ გავიგეხმა, რომელმაც სრულიად შეგვიძრა. ორივე ბოლოს მით ვიღვირეთ, როცა კაცმა კარების ნაჯახი ჩემ უტრევას სცადა.
სრულ სიბნელეში როგორღაც მოახერხე რომ ვენტილაციის სისტემა შემოჩნია. ამასობაში კაცმა კარები საკმაოზე კარგად დაამტვრია, რომ ჩვენ დავინახეთ. კაცს ახი დაფარული ჰქონდა ჭირის ექიმის მასკით. ვენტილაციას შევხედება, რომ ძალიან მაღალი იყო, რომ ჩვენ მივწვდომოდით. ამიტომ ალექსმა მითხრა, რომ ჯერ მეავსულიყავი და შემდგომ მედავეხმარებოდი ასვლაში. ამ ხრებით საკმაოდ ზევით ამწია, რომ ვენტილაცია გამეღო და იქ ამძურალიყავი. როცა კარებს შევხედე, დავინახე, რომ მასკიანმა კაცმა ხელი შემოყო და კარების გაღება სცადა. უეცრად ალექსს ხელი მოუკიდე და რაც ძალა მქონდა ჩემსკენ ვქაჩავდი. ალექს! მე დავიკვირე და უკან გავყევი. კაცს იქამდე მივყვებოდი, სანამ მიტოვებული მეტრო არ შემომჩნიე. ამ დროს ნისმა უფრო მოიმატა, რაც იმას ნიშნავდა, რომ ჩემ ხელის არეალი უფრო და უფრო მცირდებოდა. მეტროს შიგნით ყინულივით ცივი წყალი იყო. ისე ბნელოდა, რომ ვერაფერს ხედავდი. მხოლოდ ალექსის ყვირილით ხვდებოდი, სად მიდიოდნენ. როცა საკმაოდ ბევრი ვირბინე, ახლა სტრესისგან სუნთქვა მიძნედებოდა. მე დავიძახე, მაგრამ არანაირი პასუხი არ გამიგია. წყალში სიარული იქამდე გავაგრძელე, სანამ გასასვლელი სრულიად უხილავი გახდებოდა. ახლა კი პანიკური შეტევა მიმართებოდა, რადგან ალექსის კვალი დავკარგე და ისიც კი არ ვიცოდი სად ვიყავი. ან საწოვსულიყავი. სად ხარ ალექს? კოლეჯში ყოფნის დროს ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა რომანმა შემოთავაზა, რომ დარქვები და მეთვალიერებინა. მან თქვა, რომ იცოდა ერთ-ერთი ფრანგული საიტი, სადაც ფულის გაკეთება შეგვიძლია ფსონების დადებით. ვიცი რასაც ფიქრობთ, ზუსტად ვიფიქრე თავდაპირველად მეც. ფრანგული გემბლინგ საიტი, სანდო იქნება. ამის და მიუხედავად რომანმა დამარწმუნა, რომ საიტი ლეგალური იყო და გადასახადად PayPal-ს იყენებდა. ამა ცოტა არ იყოს დამაინტერესა. კვირა დღეს ძალიან მოწყენილი ვიყავი, ამიტომ გადავწყვიტე ბოლოს და ბოლოს დამეთვალიერებინა. რეგისტრაცია უადვილესი იყო. რეგისტრაციის შემდეგ 100 ვირტუალური კოინი შევიძინე, რომელიც ზუსტად $100 ღირდა. საიტი მომხმარებელს სათამაშო ლობის თავაზობდა, მაგრამ ყველა სავსე იყო. საიტის დარეფრეშებას ვცდილობდი, მაგრამ მიუმედოდ. უკვე მოთმინებას კარგავდი, გადავწყვიტე, რომ ერთხელაც გადამეტვირთვა საიტი და თუ ისევ სავსე იქნებოდა, უბრალოდ თავს დავანებებდი. დავეჭირე რეფრეშ და რაღაც შეიცვალა. საიტის სრული ვიზუალი შეიცვალა. ეკრანზე მხოლოდ ერთი ტექსტი ეწერა. მხოლოდ ერთი ლინკი. მეგონა, რომ რამე ბანერ საიტზე შევიდოდი, სადაც იქაურობა ვირუსებით იქნებოდა სავსე. ამიტომ უკან დაბრუნებას დავეჭირე, მაგრამ უიმედოდ. ეკრანი გაშეშებული იყო. ჩემს $100 უკვე ისედაც დავამშვიდობე, ამიტომ გადავწყვიტე, რომ გამერისკა და შევედი. ახალი ფანჯარა ჩაიტვირთა, სადაც ეწერა: ნამდვილად გსურთ, რომ შეხვიდეთ. რაც ძალიან უცნაურად მივიღე, თითქოს და ჩემი ფული არ უნდოდათ. როგორც იქნა თამაშის შევედი. არ ვიცი თქვენ თუ გაქვთ ონლაინ რულეტკანა თამაშები, მაგრამ წესი ესეთია, რომ როდესაც თამაშს იწყებ, დაფაზე შესასრულებლად ციფრს ირჩევ და ფსონს ათავსებ. შემდეგ კი უყურებ დილერი, როგორ ატრიალებს ბორბალს. თუ ბორბალი იმ ციფრზე გაჩერდა, რომელიც შენაირჩიე, მოიგე. ანუ მეტად შემთხვევაში წააგე. თამაშის შესვლისთანავე ჩემი ყურადღება ამ ფულს მიიქცია. შემიძლია დავიფიცო, რომ 16 წელზე ზევითაც კი არ იქნებოდა. ის დაბალი, გამხდარი და ქერა იყო. მაშინვე შემოვჩნიე, რომ დაღლილი იყო. ალბათ ცხოველები ვითამუშავებენ, გავიფიქრე ჩემთვის. გოგოს უკან რამდენიმე ხალხი იყო და სადღაც 5 რულეტკეს მაგიდა. ყველა სავსე. ადგილი საოცრად ჩუმი იყო. ფულის მოგების სურვილი მომაწვა და გადავწყვიტე პირველი ფსონი გამეთავსებინა. $5 რენდომ ციფრზე. ფსონის დადება დასრულდა და დილერმა ბორბალი დაატრიალა. $16. ჯანდაბა, $95 დამჭა. ამოსული ციფრი ფურცელზე დავწერე. ეს ჩემი სტრატეგია იყო. ყველა ამოსული ციფრის დაწერა, რომ შემდეგი ციფრი გამოვიცნო. მაგარია არა. $10 რენდომ ციფრზე. $12-ზე დაეცა. ხოლოდ $85 დამრჩა. $20 რენდომ ციფრზე. როცა ბორბალი დაატრიალა, გოგოს უკან უცნაური რამ შემომჩნიე. 5. არის $40 $25-ამდე. იქნებ ეს ადგილი არც ისე ცუდია.
$10 ისევ რენდომ რიცხვზე. უსაბოლბალი ტრიალებდა, უკანა ფონს მიჩერებოდი, როცა უცნაური რამ შემამჩნიე. ოთახი საერთოდ არავინ მოძრაობდა. პირველი, რა თქმა უნდა მიხარდა, რომ ბალანსი მაღლა იწეოდა, მაგრამ სიტუაციაზე ძალიან ცუდი შტაბიჭლილება დამრჩა. ციცაც კი არაძრევდა არავინ. ხუთი მაგიდა, ექვსი კაცი, პლუს დილერი ყველა მაგიდაზე. მიმტანიც კი არაფერს აკეთებდა. გავიფიქრა, რომ თვითონ საიტმა დაამატა ბიქრამ სურათი, რომელსაც შეიძლება კაზინო რეალურად წარმოიჩინა. მაგრამ ეს ადგილი საკმაოდ რეალისტური იყო, რომ მხოლოდ ფოტოპროფილი იყო. ტაიმერი ჩაირთო და ფსონი უნდა დამედო. კიდევ ვაცილებდი რენდომზე. როცა გოგო ბორბალს ატრიალებდა, მის კამფონს უფრო და უფრო შევიცნობდი. შანსი არაა, რომ ეს დაფოტოშოპებული ყოფილიყო. ცხრამეტი. ეგრე, პლუს $40 ჯიბეში. $20 იგივე რენდომზე. გოგოს უფრო და უფრო ვაკვირდებოდი. სხვა რამ დამეკეთებინა, მის გარდა არავინ მოძრაობდა. როგორც ვთქვი, ის ახალგაზრდა, დაღლილი და ანერვიულებული იყო. კიდევ $40 მოვიგე. ველაფსონის დეტალებს არ მოგიყვებით. გეტყვით, რომ იმის მერე კიდევ ორი მოვიგე. ბალანსი სადღაც $200-მდე მქონდა, მაგრამ შემდგომ ცნობის მოყვარეობა მძლეა. ეს ადამიანები მაინც არ მოძრაობდნენ. და არა იმიტომ, რომ დაფოტოშოპებული იყო. აქ რაღაც რიგზე ვერ არის. გადავწყვიტე, რომ თამაში გამგზელებინა, რომ ხალხისთვის შემეხედა. $40 რენდომზე. შევნიშნე ჩატის ფუნქცია მარჯვენა კუთხეში. გადავწყვიტე, რომ მისამებულიყავი და თუ პასუხს დამიბრუნებდნენ. როდესაც წერა დავიწყე, დავინახე კაცი, რომელიც დადიოდა. ხომ გითხარით, რომ ფოტო არისო? კაცი შავ კოსტუმში იყო ჩაცმული. ის მაგიდებთან გადი გამოდიოდა. ერთ-ერთ მაგიდასთან გაჩერდა. შემდეგ დაბლადაჭრა და იმ კაცს უყურებდა, რომელიც ასევე მაგიდასთან იჯდა. ზუსტად მისი სახის წინ, უბრალოდ მიჩერებოდა. ეს უცნაური იყო. 13. ჩემი ბონუსი $40 შეადგინდა, მაგრამ არ მაინტერესებდა. მინდოდა გამეგორა ხდებოდა აქ. კაცზე დავაზომე. სტრიმი არ ყოფილა HD ხარისხში, ამიტომ სახის დეტალებს ვერ ვარჩევდი, მაგრამ ერთ-ერთმა ფაქტმა შემზარა. კაცი შავი დასაცმელი იყო და სხვა იმყოფებისგან განსხვავებით, კაცი სულ ფერმთალი იყო. რა ჩანდაბა, გავიფიქრე. ტაიმერმა ათვლა დაიწყო. $20 რენდომზე, ისევ დავზუმე კაცი მაგიდიდან. კაცი მაგიდიდან ანადგა და კედელთან მივიდა. კედელთან მივიდა და ინიცლობა დაუწყო. მისი ენა საშინლად გრძელი იყო. დილერმა გოგონ ფიქრი შემოწყვეტინა. ხუთი. კიდევ მოვიგე, მაგრამ არ მაინტერესებდა. უფრო იმშავად ჩაცმულ კაცზე ვიყავი ფოკუსირებული. წარმოიდგინოთ, რომ ასეთ უცნაურ სიტუაციაში ხართ. შენს ბნელ ოთახში ზიხარ, შუაღამის 2 საათია და თამაშო ბაზარდულ თამაშებს, სადაც დილერის გარდა არავინ იძრევა. შემდეგ შავ კოსტუმში ჩაცმული ფერმკთალი კაცი შემოდის, კედლებს ლოკავს და აქეთ-იქით დადის. ფსონების დადება უნდა გამეგრძელებინა, რომ ლობიში დავრჩენილიყავი. $100 რენდომ ციფრზე. კაცმა კედლის ლოკვა შეწყვიტა და მოძრაობა დაიწყო. ის ერთ-ერთ დილერთან მივიდა. მას სუბზე ხელი გადახვია და რაღაც ჩარჩურჩულა. ამის შემდეგ დილერი შემოუტრიალდა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც დილერი გოგონას და ფერმკთალი კაცის გარდა ვინმე გაინძრა. პირველი. გეფიცებით იცოდა, რომ მას ყურადღებას არ ვაქცევდი. ისე მოვიგე, მაგრამ ახლა სულ ფეხებზე მეკიდა. დილერი კაცს შემზარავის სახით უყურებდა. მას არაფერი უთქვამს. უბრალოდ მიჩერებოდა. $200 რენდომ ციფრზე, კაცის და დილერის თვალის კონტაქტმა 30 წამს გასტანა. ჩატში წერა დავიწყე, ვეკითხებოდი თუ რა ხდებოდა. დილერმა გოგონამ არანაირი რეაქცია არ გამოხატა კომენტარზე. ანუ უბრალოდ ჩატბოქსი უბრალოდ პერიფერიისთვის იყო. არ ვიცი. 11. რატომღაც მოგებას ვაგრძელებდი, მაგრამ ფულმა მეორე ადგილას გადმოინაცვლა. უნდა გავიგო რა ხდება. $200 ერთნაირ ციფრზე. დილერმა კანკალი დაიწყო. შემდეგ ფერმკთალმა კაცმა დილერს უთხრა, თავი დაუქნიე და წაიქცა. კაცი არ გაინძრა. ის უემოციოდ ყურებდა დილერის წაქცეულ სხეულს. ოთახში არავინ განძრეულა. დილერი გოგოც კი. მე დავიყვირე. აქ რა ხდება? და ზუსტად მაშინ შეიცვალა ყველაფერი. ოთახში ყველა იქ ყოფნა მე შემომხედა.
გეფიცებით ყოველივე მათგანი მემიყურებდა. დილერი გოგონა შოკში იყო. მან სხვა რაღაც ხილახს დააჭირა. ფერფუთალი კაცი ჩემსკენ მოდიოდა. შემდეგ ჩატბოქსში დაიწერა. კაი ქეცი, შოკში ვიყავი. ასეთ შეშინებული არასდროს ყოფილვარ. ვიცოდი რომ ეკრანიდან ვერ მომწონებოდნენ, მაგრამ სიტუაციამ საკმაოზე მეტად შემძრა. კაცი კამერასთან ახლოს მიდიოდა და მემიყურებდა. არ ვიცი როგორ გადავხარშავ ეს ყველაფერი, მაგრამ ვიცოდი რომ ეს კაცი ერთადერთი იყო, ვისაც სახეზე ფერი არ ჰქონდა. დანარჩენი ხალხი აგრძელებდა ჩემს ყურებას. კაცის თვალები ზუსტად მემიყურებდა. თითქოს და ჩემი შეცნობა უნდოდა. ისეთ პანიკაში ჩავარდი, თამაშიდან გამოსვლაც ვერ მოვახერხე. კამერასთან ახლოს მოვიდა. ნეტავ ხედავს. არ მგონია. ვიმედოვნებ რომ არა, მაგრამ ის თვალები აბსოლუტურად ცივი და უემოციო იყო. როცა უკან გაბრუნდა, კინაღამს გამიდან გადმოვარდი. კაზინოს ყველა მოთამაშე ფეხზე იდგა და მემიყურებდა. 20 კაცზე მეტი მემიყურებდა. არც კი ვიცი ასე სწრაფად როგორ რადგნენ თამაშის გამებიდან და იქ დაიწყნენ. ხოლო დილერი გოგონა სრულიად გაქვავებული იყო. კაცი მასთან მივიდა და ჩემსკენ შემოტრიალდა. თითქოს დაიცოდა რომ გოგონას ადგილი იქ არ იყო. ის მის უკან გაჩერდა. რაღაც ჩაილაპარაკა. პირველი. კაცმა მას ხელები მხრებზე დააწყო. მე დავიყვირე. რა ჯანდაბას აკეთებთ ყველანი? კაცმა გაიღიმა. ვერც კი განმოგცემთ იქ ყოფ აურას. გოგონამ შემომხედა. იცოდა რომ ვუყურებდი. ის დაწყნარდა. იცოდა რომ ეს დასასრული იყო. და როგორც იქნა თქვა. მადლობა. მადლობა რომ ჩვენთან ითამაშეთ და არ დაგავიწყდეთ თქვენი ციფრები. როცა ეს თქვა, კაცმა ყელში ხელები მოკიდა და სასტიკი ძალით აღჩორდა. ამის შემდეგ ის სტრიმი დასრულდა. ჩემი აკაუნტის ბალანსი 520 დოლარს შეადგენდა. იქ გაქვავებული ვიჯექი. ჯეროდა რომ ეს ყველაფერი ილუზია იყო. ეს რეალური რამ არ იქნებოდა. და მაინც სინამდვილეში ვიცოდი რომ არაფერი წარმოუჩვენებია. ეს მართლაც მოხდა. ლოგიში დავწექი და იმის მიუხედავად რაც მოხდა, რაღაც დროის შემდეგ ჩამეწინა. შემდეგ დღეს როცა გავიხვიძე ეგრევე კაზინოს ამბავი გამახსენდა. გავიფიქრე ხომ არ შევსულიყავი. ერთი მაგისიც, ალბათ ვიღაცა მანიაკი ვითიხმრა. ყველაფრის დამიუხედავად დღე გავაგრძელე. მაგრამ ის ინციდენტი მაინც თავში ჩამჩა. ეს რა იყო ბიჭო? რომ ასველაპარაკე, აუხსენი რაც მოხდა. და სიცილი დაიწყო. ვეცადე რომ დამერწმუნებინა რომ არ ხუმრობდი. გოგოს ბოლო სიტყვებიც ვიცოდი. არ დაგავიწყდეს შენი ციფრები. ის არ არის სიტყვა, რასაც დილერი გეტყვის თამაშის დასრულებამდე. ჩემს როურში ჩავიხედე, სადაც ციფრები ჩავწერე. ციფრების უმრავლესობა დავწერე. 16, 12, 5, 1, 19, 5, 8, 5, 12, 16, 13, 5. ბოლო ციფრები არ დამიწერია, რადგან იმ საშინელებაზე ვიყავი ფოკუსირებული. საკმაოდ ბევრი დრო დაუთმე რომ ეს ციფრები დამეკავშირებინა და გამიგო რას ნიშნავდა, მაგრამ ვერაფერი. საიცდა შესვლას ვცდილობდი რომ მოგებული ფული გამომეტანა. მაინც შემდგომ კვირას ყველაფერი დამოუვიწყდა. იმ დღეს ორი გაკვეთილი მქონდა. ლექტორმა რაღაც თამაშზე დაიწყო საუბარი. შემდეგ ლექტორმა ვიღაცას დაუძახა რომ კლასისთვის ეჩვენებინა თუ როგორ კეთდებოდა. კაცი გამოვიდა და დაიწყო ახსნა თუ რა მეთოდებს იყენებდა. არც ეს მაინტერესებდა, მაგრამ ერთი რაღაც თქვა. რამაც ჩემი ყურადღება მიიპყრო, მან ციფრები ახსენა. ციფრები, რომლებისგანაც შეგვიძლო ასოები გამოგვეყანა. ვიცოდი რომ ეს იყო პასუხი იმ ინციდენტზე. კოლეჯის მიერ სახლში დავბრუნდი და ჩემი რეული გავხსენი. 16 არის პ, 12 არის ელი, 5 არის ე, 1 არის ა, 19 არის ესი, 5 არის ე. ხო. 8 არის ეიჩი, 5 არის ე, 12 არის ელი, 16 არის პ. დამეხმარე. 13 არის ემი, 5 არის ე. გთხოვთ დამეხმარეთ. დილერი გოგონა გამოკეტილიყო კაზინოში და ჩემგან დახმარებას ითხოვდა. მიკი სულელი ვიყავი რომ ყურადღება არ მივაქციე. ესე ცხოვრობაა? არ ვიცი. დამთხოვა? არ მგონია. კაზინოს საიტზე შესვლოცადე, მაგრამ საიტი არ არსებობდა.
საათები დავხარჯე, ფიქრობდი და ვფიქრობდი. გუგლში ყველა ფრაზა დავწერე, რასაც ვფიქრობდი, მაგრამ არანაირი შედეგი. ხოლო შემდეგ გამახსენდა ბოლო სამი ციფრი: 1, 11, 1. AKA. ჩემი სახელის პირველი 300. თამაში რომ გაგრძელებული იყო ბოლო 200-საც იტყოდა, პანიკური შეტევა დამემართა. ეს არანაირად არ იყო დამთხევა. ამაზე უარესი კი ისაა, რომ მათ ჩემი სახელი იციან. მე 27 წლის ვარ და ვირჯინის ერთ-ერთ ქალაქში ვცხოვრობ, ჩემ მშობლებთან ახლოს. ჩემი მშობლების 60 წელს გადაცილებულები არიან. დედა ჩემი ბოლო დროს ძალიან ნერვიული და ამასთან ერთად უცნაურიც გახდა. ხანდახან ის დაუპატიჟებლად მოდის ჩემ სახლში და კარს აღებს. გასაღები მისთვის მიცემული მაქვს. მაგალითად, თუ შაბათ-კვირას სადმე ბარში გოგოსთან ერთად ბევრ დროს გავატარებ და სახლში დავაგვიანებ, სახლში შემოსვლისთანავე დედა ჩემს ხედავ დივანზე აღელვებულს. ალბათ იტყვით, ღმერთო ჩემო, უბრალოდ უთხარი, რომ ეგრე აღარ გააკეთოს. ნუ, თქვენ დედა ჩემს არ იცნობთ. მისი დახასიათება ძნელია, მაგრამ მიახლოებით ის მღელვარე და ამასთან ერთად უმწევო ადამიანია, რომელსაც ვერ შეეწინააღმდეგები. და რაც არ უნდა მწუნდეს ამაზე საუბარი, მას მეხსიერების პრობლემაც აქვს. მოკლედ, ამბავი დაიწყო შაბათღამეს, დაახლოებით შუაღამის 2 საათი იქნებოდა. მე ბარში ვიყავი ჩემ ძველ კოლეჯის მეგობრებთან. მართლაც რომ ერთადერთი ადგილია დროის გასაყვანა და მოსაწყენ ქალაქში. სახლში წასასვლელად ვემზადებოდი, ჩემ მეგობრებს დამემშვიდობე და წამოვედი. ცოტა თინასვამი ჩემი სახლის მოაჯირს ვეყრდნობოდი და ისე ავდიოდი კიბეებზე. ჯიბეში ხელი ჩავიყავი, რომ გასაღები ამომეყო. როცა კარების სახელოს ხელი მოუკიდე, შემორჩნია, რომ გაღებული იყო. დედა ჩემი იყო ისე. წყნარად შემოვედი და კარები დავკეტე. გასაღების სამზარეულოს მაგიდაზე დავდე და იქვე შემორჩნია წერილი დედა ჩემის ხელწერით, რომელშიც ეწერა: ეს ჩვენ სახლში დაგჭა, ნახევრად შეჭმულ ნამცხვართან ერთად. დედა ჩემი არ შემიჩნევია. ამიტომ ვიფიქრე, რომ მაღლა მისაღებ ოთახში დაწვა, სანამ არ დაბრუნდებოდი, რაც მისგან ასევე მოსალოდნელი იყო. შემდეგ კი გავიგე ხმა მაღლითა სართულიდან, რამაც ეს დაადასტურა და მაშინ წუხილისგან ჩავისუნთქე. 27 წლის ზრდასრული, შუაღამის 2 საათამდე მელოდება, სანამ არ მოვალ. მაღლა ავედი მისაღები ოთახის შესამოწმებლად. ცარიედი, თავისი სველი წერტილებით. შემეშინდა ვიფიქრე მის ჯანმრთელობის გამო რაიმე ხო არ შეემთხვა. ამიტომ დაბრა ჩავედი, რომ მამაჩემთან დამერეკა. 4 შეუჩერებელი ზარის შემდეგ მამაჩემმა მძინარე ხმით მითხრა, თუ რა არ მაძინებდა. როცა მოახსენე, რომ დედა ჩემს სახლში მაღლ სართულზე დადიოდა, მოკლე პაუზის შემდეგ მითხრა: შეუძლებელია, ახლა ჩემს გვერდით ძინავს. პირიღი გადამრჩა. უკან ნელა სიმდელეში შევიხედე და ძალიან ლაითად დავინახე მკრთალი სილუეტი, რომელიც მიმიყურებდა. ტელეფონში ბოლო ხმაზე დავიყვირე და სახლიდან გამოვარდი. მშობლების სახლში მისვლას ვაპირებდი და ტელეფონში მამაჩემს ვუხსნიდი, თუ რა უნდა ხე სახლში და შემდეგ მითხრა: კარგი, მოკლედ პოლიციაში ვრეკავ. და გათიშა. სახლში მივედი, დედა ჩემი უკვე შემოსასვლელში მელოდებოდა. მან მითხრა, რომ დღეს იყო ჩემ სახლში მოსული, რომ სამზარეულო დაელაგებინა და ნამცხვარი მოეტანა. 2 პოლიციის მანქანა სახლთან გაჩერდა, მათ ჩემ სახლთან მიმაცილეს. 1 ოფიცერი გარეთ დარჩა, ხოლო 2 სახლის სანახავად. 15 წუთის შემდეგ გამოვიდნენ და თქვეს, რომ სახლი სუფთა იყო. არანაირი კვალი არ იყო იმის, რომ სახლში ვიღაც იმყოფებოდა. გასასაჩივრებელი არაფერი დაგჩა გარდა იმისა, რომ კარები ღია იყო დატოვებული და სილუეტი შემორჩნიე. მაინც არ მეგონა კარგი აზრი, რომ იმღავეს იქ დავრჩენილიყავი. ამიტომ მშობლებთან წავედი და იქ დავრჩი. მე და მამაჩემი დღემდე დარწმუნებულები ვართ, რომ დედას უბრალოდ დაავიწყნა კარების ჩაკეტვა გამოსვლისას, მისი მეხსიერების გამო. მამაჩემმა დედა ჩემი გააჩერა ჩემთან სახლში დაუპატიჟებლად მოსვლისგან, რაც სამწუხაროა, მაგრამ ამასთანავე მაწყნარებს. ზოგ ღამეს პარანოია მიპყრობს და მგონია, რომ ვიცარ უნდა ყოფილიყო იმ ღამეს, ჩემი სახლი არ დაუტოვებია და ისევ აქ, სადმე იმალება. ჩემი სახელი არ არის ჯექსონ ეშერი, მაგრამ შეგიძლიათ ასე მომმართოთ, რადგან მაინც ამდენი თვეების შემდეგ, რაც ის ინციდენტი მოხდა, ონლაინ სივრცეში თავს დაცულა და არ გრძნობ, და როცა დავამთავრებ ამის მოყოლას, იმედი მაქვს, რომ თქვენც ეგრე იგრძნობთ.
ამბავი, რომელსაც ახლა გაგიზიარებთ, არის გაფრთხილება და გაკვეთილი. არ დაუშვათ ჩემი შეცნობები, თორემ ამით თქვენი საყვარელი ადამიანები დაშავდებიან. ყველაფერი დაიწყო პატარა თამაშით. ჩემს პატარა შვილს ყოველ ხუთშაბათ თამაში აქვს. მე როგორც მამა ყოველთვის ვცდილობდი, რომ მის თამაში დავსწრებოდი. ვცდილობდი, რომ საუკეთესო მამა ყოფილიყავი და ფოტოებს უღებდი ყველა მომენტზე. თამაშის შემდეგ გადავწყვიტე ფოტოების სოციალურ ქსელში განვითავსებინა. სიხარულისგან იმდენი ჰეშტეგი გამოვიყენე, რამდენიც შემეძლო. შემდეგ დღეს შევნიშნე, რომ ბევრი მეგობრის შემოთავაზებას ღებულობდი. იმათგან, რომელიც ჩემი შვილის სკოლიდან იყო, ან მათი მშობლებისგან. მე ყველას დავითანხმე, ვიფიქრე, რომ ამით არაფერი დაშავდებოდა, მაგრამ იმღამეს მესიჯი მივიღე, რომელმაც ყველაფერი შეცვალა. მე ჩემს საქმეს ვაკეთებდი, როცა მესიჯი ეკრანზე მოვარდა. მესიჯი ეწერა: საყვარელი ბავშვია. მისი გვერდი ყალბს გავდა, არანაირი სურათი მის პროფილზე. ცნობის მოყარეობისგან მესიჯი დავაჭირე და რამდენიმე წამის შემდეგ სხვა მესიჯი მოვიდა. ჩვეულებრივად სკროლავდი ჩემს სანადირო სივრცეს, როდესაც შენი ფოტო ვნახე. შენი ბავშვი ჩემს საყვარელ ანას გავს. ის ჩემი პირველი იყო. ახლა რახან შენი შვილის ფოტოები მაქვს. ის ჩემი ბოლო არ იქნება. მაშინ წავშალე და აკაუნტიც გავაუქმე. მეგონა, რომ ყველაფერი ამით დასრულდებოდა. რამდენიმე წამის შემდეგ მეილზე რამდენიმე წერილი მივიღე. სხვადასხვა გამოგზავნისგან, უფრო სწორედ სტალკერისგან. გადაწყვიტეს, რომ შემდეგ საფეხურზე გადასულიყვნენ. ყველა იმეილს დართული ჰქონდა ფოტო, რომელიც ჩემი შვილის იყო. შენ გაგაფრთხილეს. მე მეგონა, რომ გეცდინებოდა, რომ შენი საყვარელი ბავშვის სურათების ასლი მექნებოდა. თუ გინდა გაიგო, რას გაუკეთებ მათ, დააჭირე ქვევით მოცემულ ბრმულს. ვერ ვეწინააღმდეგებოდი, მინდოდა გამიგო რა იყო ლინკზე. ლინკმა გადამიყვანა ვებსაიტზე, რომელსაც ჩემმა ფაირვოლმა მამცნო, რომ საფრთხის შემცველ გვერდზე გადავდიოდი. საიტზე ჩემი შვილის ფოტო იყო და გვერდზე მინიჭებული ფასი. თითქოს და ის რაღაც ნივთი ყოფილიყო, რომელიც ვისაც მოუნდებოდა, ის იყიდდა. შემდეგ მივიღე სხვა მესიჯი სტალკერისგან. გაზიარება კარგი თვისებაა, მაგრამ თუ ამას პოლიციას გაუზიარებ, გარანტიას გაძლევ, რომ უარესი რამ მოხდება. გამბედაობა მოვიკრიბე და მივწერე, რომ გამეგო რა უნდათ. რასაც გინდა, იმას მოგცე. უბრალოდ ჩემ შვილს შეეშვი. ამის შემდეგ თითქმის სამებში პასუხი მივიღე. და მაგაში მოღამი რა არის, სხეული გამოცდა იმის რეალიზაციით, რომ ამ შეშლის ფული არ უნდოდა. ეს თამაში არაა, ეს ჩემი ოჯახია. ჯერჯერობით ალბათ. ბლეფაო, ახლავე პოლიციაში მივდივარ და სამუდამო დამოკალპობენ, მე უპასუხე. მიდი აბა მაგარო ბიჭო. არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. კომპიუტერი გამოვთე და მამა ჩემს დაურეკე. ცოლთან განშორების შემდეგ სულ ჩემს ხარეს იყო და მეხმარებოდა. როცა სიტუაციას ვუხსნიდი, შემაჩერა და მითხრა: მაგას რატო უნდა გიკეთებდეს ვინმე? მაგით რას მიიღებენ? მე არ ვიცოდი რა მეპასუხა და ყველაზე მეტად ეგ მაშინებდა. შემდეგ მას შემომთავაზა ობიექტური რჩევა. უბრალოდ დააიგნორე. თუ მათთან კავშირს გაწყვეტ, ვერაფერს გიზავენ. ეს კარგი იდეა იყო. მას მადლობა გადავხადე და დასაძინებლად წავედი. მაგრამ სტალკერს სხვა გეგმებიც ჰქონდა. როდესაც ღრმაძილის ფაზაში ვიყავ, ჩემო ტელეფონმა ხმა გამოსცა და ეკრანზე ასობით მესიჯი მოდიოდა. მე ყველა მესიჯის სპამად მოვნიშნე და ვეცადე ძილი გაგიზელებინა. ასევე დაურწმუნდი, რომ ჩემი შვილები უსაფრთხოდ იყვნენ. შემდეგმა მესიჯმა სრულ შოკში ჩამაგდო. მესიჯი ეწერა: კბილი ძილი. და ზემოთ ვიდეო. ვიდეო გავხსენე და დავინახე ჩემი თავი ჩემი შვილის ოთახში. ჩემი სახლის სათვალთვალო კამერების ავხედე და სიბრძისგან დავიყვირე. გაგვანებე რა თავი, გაანებე ჩემ შვილებს თავი. კარადიდან ბიტა გამოვიღე და კამერა დავამტვრიე. არ მიცვიდი ამ ფსიქოპატს იმის უფლებას, რომ ჩემი შვილებისთვის ეყურებინა. ჩემმა შვილმა ხმაურისგან გაიღვიძა და მკითხა თუ რა ხდებოდა. მე ვუთხარი, რომ საწოლში დაბრუნებული იყო. ცუდინა ბიჭიო, თუ მათთან წრომებს შემიწყვიტა, მინანდებ. ახლა კი არანაირ დათმობაზე აღარ მივდიოდი. აღარ მოგცე უფლებას ჩემ შვილებს უყურო და ხვალვე პოლიციაში წავალ. პასუხი მოულოდნელი იყო. რატომ ვიცადოთ? ახლავე დაურეკე. დაბნეულად პასუხი მივწერე. რა? რას გულისხმობ? ჩემი შვილი გვერდიდან მიქაჩებოდა. დაგავიწყდა რა მოუვიდა შენ კომპიუტერის მეხსიერებას. ახლა შენ არ ვიცი რას ფიქრობ, მაგრამ გონი ძალიან დიდი დანაშაულია ამდენი სხვისი ბავშვის ფოტოების საიტზე განთავსება. ვიცოდი რა ხდებოდა და პარალიზებული ვიყავი.
ეს ბლეკმეილი იყო. ლინგზე გადასვლისთანავე ყველა მათი გაკეთებული დანაშაული მე გადმომედო. უბრალოდ მინდა რომ ყველაფერი დამთავრდეს. გამომიგზავნე მეტი ფოტო და ეს ყველაფერი ჩვენ შორის დარჩება. ვერავინ გაიგებს, მან მიპასუხა. სტალკერ ჩემს სრული კონტროლი ჰქონდა. უნდა წავსულიყავი აქედან, რომ ჩემი ცხოვრება თავიდან დამეწყო. ყველაფერი რაც ჰქონდა, უკან უნდა დამეტოვებინა. ჩემი იდენტობა, ნაცნობები და მეგობრები. ეს ხო ერთადერთი გზა. ან არა და სამუდამოდ მათი პაიკი ვიქნებოდე. ხმა დამოვისუნთქე და ტელეფონი ნაწილ-ნაწილ დავამტვრიე. ჩემი სახლის უკანა მხარეს გავედი და სინათლეს სრულად გამოვთე. როცა ჩემ შვილებს ვაცხვევდი, მათ ვკითხეს თუ სად მივდიოდით. მე ვუთხარი რომ ფეხსაცმელი ჩაეცოთ და აქედან მივდიოდით. მანქანაში ჩავჯექით და დავიძარით. ინსტინქტი მეუბნებოდა რომ დედასთან დამეტოვებინა. მასთან უფრო მოთხოვ იქნებოდა და ასეც მოვიქეცე. ვუთხარი რომ ზედმეტი კითხვები არ დაესვა. შვილებს დავმშვიდობე და წავედი. ამის შემდეგ რამდენიმე თვე გავიდა. მე კი ყველაფერი გავაკეთე რომ ჩემი შვილები უსაფრთხო ყოფილიყვნენ. მაგრამ არ ამგონია რომ ტყიდან გასული ვარ, რადგან ზოგჯერ ჩემი მეუღლე მეუბნება, რომ ისიც იღებს უცნაურ მეილებს, არანაირ სათაურით, მხოლოდ დართული ფოტოებით. არასდროს არ გახსნათ ისინი. არასდროს გაიფიქროთ მათი გახსნა. ყველაზე მეტად კი ის მაშინებს, რომ ვერასდროს ვერ გავიგებ, ვიქნები თუ არაოდეს მე უსაფრთხოდ. ბრაუზერში ვიყავი, მინდოდა რაიმე საშიში საიტები მეპოვა. ერთ-ერთ ჩატრუმში ვიყავი, სადაც ხალხი ძირითადად ლინკებს აზიარებდა, რომელიც უცნაურ სურათებს და არალეგალურ პორნოგრაფიას შეიცავდა. ერთ-ერთმა იუზერმა, Vintage3X-მა, ლინკი ჩააგდო, აღწერის გარეშე. დავაჭირე და გადამიყვანა შავ ეკრანზე, რომელზეც შემდგომ ვიდეო გამოჩნდა, ჩართვის ღილაკთან ერთად. Thumbnail-ში ჩანდა ბნელი ოთახი, ჩართულ ტელევიზორთან ერთად. ცნობის მოყარების გამო ვიდეო ჩავრთე და გავიგე ტელევიზორის სტატიკური ხმები. ვიდეოში არაფერი ხდებოდა. შემდგომ შევნიშნე რომ ვიდეოში ბნელი ფიგურა ჩნდებოდა და ახლოს მოდიოდა. მას შავი ნიღაბი ჰქონდა სახეზე. დავიწყე იმაზე ფიქრი რომ უბრალოდ ჯამსკერ ვიდეო იყო და მართალი აღმოჩნდი, როცა ფიგურა არანორმალური სისწრაფით კამერის წინ გაჩნდა. მის მიუხედავად რომ ველოდებოდი, მაინც შემეშინდა, მაგრამ ვიდეო შემდგომ უფრო უცნაური გახდა. კამერაში ფიგურა თავსატრიალებდა, თითქოს დამაკვირდებოდა. შემდგომ გავიგე საშინაო ჩემზარავი ხმა. ხმიდან ზუსტი ფრაზა ვერ გამომყავდა, მაგრამ ბევრი განმეორების შემდგომ გამოვიტანე როგორც შემიკითხე რამე. ძალიან დაბნეული ვიყავი, ვიცოდე რაიმე დამეწერა, მაგრამ ჩათი არ იყო სადაც რაიმეს დაწერდი. შემდეგ მან თქვა: არა, კლავიატურით არა, თქვიონ. ამის თქმის შემდეგ კინაღამ გავშეშდი. მე დაბნეული ვთქვი. ჩემი გესმის? და მიპასუხა: კი. მე მეგონა ვიდეოს ვუყურებდი. დაპაუზებოს დავაჭირე, მაგრამ არაფერი მოხდა. მან თქვა: წასვლა არ გაბედა, დავაპარაკებ ამ მინდოდა ვიდეო გამიტიშა, მაგრამ მაუსი არაფერ შვებოდა. კლავიატურაც არ მუშაობდა. დიდი ხანის ჩუმე იყო. შემდგომ კი ჩემმა კამერამ ციმციმი დაიწყო. თითქოს ჩართული იყო. და ეკრანზე ჩემი სახე გამოჩნდა. აი, ჩემი სახის ფოტოც მაქვს. სადა ხარ და ეს არის ჩემი სამოცი და ვიო და შეგვიძლია შევხედოთ. პანიკა დაიწყე. ლეპტოპს ვურთხავდი, ღონ რაიმე გაიკეთებინა. მაგრამ უშედეგოდ. გამორთვის ღილაკსაც დავაჭირე და ეგეც არ მუშაობდა. კომპიუტერი არ ირთვებოდა. ხმა შემზარავ რაღაცეებს იძახდა, როგორიცა: აქ სამუდამოდ დარჩი, კიბო, მაგაზე აიარდა. გვერდინა სახრახნისი ამოვიღე, ოთხივე ბოლტი მოუშვი და ბატარეი ამოვიღე. კომპიუტერი როგორც იქნა გამოირთო. ისე ღრმად სუნთქავდი თითქოს და მარათონი მოვიარე. ამის შემდეგ ჩემი ლეპტოპი გამართულია, ხოლო სამუშაოდ ჩემ დესკტოპ კომპიუტერს ვიყენებ. ახლა დარწმუნებული ვარ, რომ არაფერი მოხდება. უეჭველი ვერ მოასწრებდა ჩემი მისამართის გაგებას.
ჩემი სახელი ლაურენია. მე პატარა არხი მაქვს YouTube-ზე, სადაც უმეტეს დროს ახალი ნივთების განყუთვას და შემდეგ განხილვას ვუტმობ. სიმართლე გითხრათ, არც კი ვიცი, რატომ დავიწყე ამის კეთება. შეიძლება COVID-ის იზოლაციის გამო, რატომღაც სულ სახლში ვიყავი ჩაკეტილი. ან შეიძლება ეს ერთადერთი გზა იყო ჩემი მშობლებისგან თავის დასაღწევად. გამწერების მოტება იმაზე რთული იყო, ვიდრე მე წარმომედგინა. თავიდან არ ვიცოდი, რისი გაკეთება მინდა დარხზე. ხანდახან უბრალოდ ლაპარაკობდი, რასაც ძალიან ცოტა ნახულობდა. შემდეგ კი გადავწყვიტე, რომ განყუთა გამეკეთებინა იმ საიდუმლო ყუთის, რომელიც ახლახანს შეუკვეთე. თანახმობა ელვისებურად იმატა. 13 ლაიკიდან 1900 ლაიკს ვიღებდი მხოლოდ ერთ ვიდეოზე. ძალიან ძნელა და საჯერებელი იყო, რომ ხალხი თავიანთ დროს ჩემს პატარა unboxing-ს უთმობდა, მაგრამ ისინი არსებობდნენ. და როგორც აღმოჩნდა, უფრო მეტიც უნდოდათ. რა მაგარია, ყოველთვის მაინტერესებდა რა იყო ამ ყუთებში, უფრო მეტი ვიდეო უნდა გადაიღო. ის უცნაური ყუთები ნახე, რომელსაც Facebook-ზე არეკლამებენ. ჩემს timeline-ზე სულ მხვდებოდა ყოველთვის მაინტერესებს, არსებობს თუ არა ისეთი გიჟი, რომელიც ამ ყუთებს ყიდულობს. კარგ ფულს გადავიხდიდი, რაიმე გიჟობა რომ იყოს იმ ყუთებში. ვიცოდი, რომ სწრაფად უნდა მეფიქრა და ეს ტრენდი გამეკეთებინა, სანამ ყველა დაივიწყებდა. ამიტომ შევედი საიტზე და იმდენი საიდუმლო ყუთი გამოვიწერე, რამდენიც შემეძლო. შემდეგ კვირას ასობით მათგანი მოვიდა ჩემ კართან. დღეში ერთ განყუთოს ვაკეთებდი და ყველა რეაქციას ვიტყედი, რაც კი გახსნის მომენტში მქონდა. საკმაოდ სახალისო იყო იმ ყუთის შეკვეთა, რომელშიც არ იცოდი რა იდო და გახსნის დროს გაკვირვებული რჩებოდი, მაგრამ არც ისე საინტერესო აღმოჩნდა აუდიენციისთვის. არ მოგეთყვებ, ეს ტრენდი მალე დაწველდა. ხალხს გვეძინება, რაიმე სხვა გააკეთე. შემდეგი კომენტარი კი ასეთი იყო. ეს საიდუმლო ყუთები მოსაწყენია იმასთან შედარებით, რაც მე dark web-ში ვნახე. იქ რატომ არ ყიდულობ? ბოლო კომენტარმა დამაინტრიგა. Dark web-ზე სხვადასხვა ჭარები გამიგია, მაგრამ ყოველთვის მეშინოდა მათ საიტზე შესვლა. დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს არაფერი იყო გარდა არალეგალური კრიმინალური აქტივობისა. ამის შესახებ ჩემ მეგობარ კალის ვუთხარი და მან მითხრა: კარგი აზრია, მე გაქამდე გამიკეთებია, უბრალოდ ფრთხილად უნდა იყო რას ყიდულობ, სად და როგორ. გაურკვეველი სიტუაცია იყო, მაგრამ ის დაამპირდა, რომ ამ საქმეში დამეხმარებოდა. ამიტომ საუზმის შემდეგ კომპიუტერულ მაღაზიაში შევდით და ვეძებდით ისეთ კომპიუტერს, რომელიც ჩემ საქმეში დამეხმარებოდა. არ მინდოდა, რომ ამ საქმისთვის ჩემი მთავარი კომპიუტერი გამომეღენებინა. შემდეგ შევედით საიტზე სახელად Shadow Sales-ზე და კაილი მამიხსნა, თუ როგორ მუშაობდა. მომხმარებლის უმრავლესობას შენგან სანსულთ რაღაც უნდოდათ და ამ შემთხვევაში ფულს არ გულისხმობ. მაგალითად ეს ბიჭი აიღე, ის ითხოვს ორ ნუდ ფოტოს და შემდეგ თვითონ გამოგიგზავნის თავის ყუთს. ნუ იმედია მე არ მომიწევს მაგის გაკეთება, ირონიულად ვუთხარი. ამის შემდეგ ძებნა დავიწყეთ ისეთი რაღაცების, რაც საიდუმლო ყუთს ეხებოდა. ეს საინტერესო ჩხერს, მაგრამ ამბობს, რომ ყუთის შიგნით რაცდებს უნდა გაიხსნას პირდაპირ ეთერში მაყურებელთან ერთად და არა იქამდე. ეს შეგიძლია გააკეთო? კაილიმ შემეკითხა. კი, რა თქმა უნდა, ჩემს ახს სჭირდება რაღაც ახალი და უცნაური, ვუთხარი. კარგი, რახან ეს შენი პირველი შენაძენია, ჩემი კრიპტოთი გადავიხდი და როცა გინდა, მაშინ შეგიძლია ჩამოსესხო. მითხრა მან. ტრანზაქციას 5 წუთზე მეტი არ წავღია და როგორც გამყიდელმა თქვა, საიდუმლო ყუთი 2 დღეში იქნებოდა ჩემთან. როგორც კი მეორე დღე გავიდა, შეკვეთა ჩემს კართან იყო. გრძელი შავი ყუთი მხოლოდ ჩემი მისამართით, არანაირი გამომგზავნის სახელით. მძიმე იყო, ამიტომ მამა ჩემს უთხარი, რომ დაახმარებოდა წაღებაში. რა ჯანდაბა შეუკვეთე ლაურენ, თითქოს სავარჯიშოდ დადიოდა, ისეთი მძიმეა. მადლობა დახმარებისთვის, მამა. მე ვუთხარი, დაუხურე კარი და გახარებულ მაგ ამერე მომამზადე. ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, როგორც გითხარით, საიდუმლო ყუთი პირდაპირ დარქვებიდან. ეს საიდუმლო ყუთი გახსნილი იქნება დღეს. მე ჩემს მაყურებლებს ვუთხარი. პირობა შევასრულა და დავიწყე ყუთის გახსნა. ხელი ჩაუყვი, რომ პირველი ნივთია მომეღო. ცოტა თბილი იყო. უცებ უკან ჩავდა და გავაანალიზე, რომ ეს ადამიანის თიც ჰგავდა. როგორც ჩანს, ვიღაცა საშინელი იუმორის გრძნობა აქვს. მოდით გავაგრძელოთ. თქვი და შემიჩნდა, რომ ნახვები ელვისებურად იმატებდა. ჩათი ცნობის მოყოლებისგან იწოდა. კომენტარებში წერდნენ: ეს ნამდვილი იყო? მოიცა, ეს რა იყო? კიდევ რა არის ყუთში? ყუთის შიგნით იყო კიდევ ერთი პატარა ყუთი, ხოლო შიგნით ეყარა ათასობით შავი თმის ხერი. ზუსტად დარწმუნებული არ ვარ ეს რა არის, მაგრამ ამის გამომგზავნს ეგონა, რომ ეს ნივთები ჰორორ შოუში გამოჩნდებოდა. ყუთის შუაში იყო მომრგვალო წითელი და სველი ბურთი. ლოცულობდი, რომ ეგრე ყოფილიყო.
შემდეგ ავწიე და დავინახე რომ მისგან სისხლი იქცეოდა. სამწუხაროდ ლავი უნდა გამორთო, მე ვთქვი. 100%-ით დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს მოჭრილი თავის ნაწილი იყო, მაგრამ ჩემ დასაზეკეთოთ ეს მხოლოდ მანეკენი იყო. მაშინ ტელეფონი ავიღე და კაილის დაურეკე. ჰეი, გელოდებოდი, როდის დარეკავდი? შენ შეკვეთა დღეს მივიღე, როდის მოხვალ და წაიღებ. ცდილობდი რომ ნორმალურად მესაუბრა მასთან. კაილი, მითხარი რა მიიღე? მე ვუთხარი. ტელეფონში ათასობით მესიჯი მომივიდა სტრიმიდან. გინდა რომ მე გავხსნა? კარგი, მოიცა? მან თქვა, არა, არ გახსნა, მე დაუყვირე, მაგრამ არ მიპასუხა. კომენტარებს კითხულობდი და ვნახე რომ ყველა ერთი იუზერისგან იყო. კომენტარებში ეწერა: დაამთავრე ყუთის გახსნა. ყუთში ჩავიხედე და დავინახე ფურცელი, რომელშიც რაღაც კოდი ეწერა. ამის შემდეგ ტელეფონში გავიგონე კაილის ხმა. ესეთი არაფერი მინახავს ლოურენ, ეს ნივთს გავს. და უცებს სიგნალი შეწყდა. მაშინვე მანქანის გასაღები ავიღე და სახლიდან გავედი, რომ მინახე ეს იყო, რასაც ვფიქრობდი თუ არა. არ მინოდა ამის დაჯერება, სანამ ჩემი თვალით არ ვნახე. რა თქმა უნდა, ჩემი სახლიდან ცოტა მოშორობით დავინახე ალმოდებული შენობა, საიდანაც შავი კვამლი გამოდიოდა. მანქანაში განსვიფრებული ჩუმად ვიჯექი, როცა ტელეფონში შეტყობინება მომივიდა. YouTube-ის კომენტარები იყო. უფრო საინტერესო იქნებოდა ეს ყველაფერი ლაივში რომ მომხდარიყო. შენ ვერ შეასრულე დავალება. შემდეგ დავინახე უფრო მეტი კომენტარი. ეს გოგო გიჟია, ახლახანს თავისი მეგობარი მოკლა. ახალი ამბები ნახე? დარწმუნებული ვარ, ეგ ბომბი თვითონ ჩადო ყუთში და გაუგზავნა. არანარი დარქვები შუაში არ იყო. ხირდა ეს 15 წუთის ცნობადობად. იმედი მაქვს კარგახანი გამოკეტავენ. მის არხს ვარეპორტებ. შემდეგ мама ჩემო დამირეკა. ლოურენ, პოლიციას შენთან კითხვები აქვს. კაილი ხომ არ გინახავს? ლოურენ, მე არ ვუპასუხე. უბრალოდ ვიჯექი პარალიზებული. შიში, და ვუყურებდი როგორ გამოხავდა ჩემი მეგობრის ხედარი შენობიდან. და ეს ჩემი ბრალი იყო. ყველაფერი. ამ საშინელი ღამის გახსენებაც კი მზარავს. ჩემს მეგობრებთან ერთად ქალაქ გარეთ დასასვენებლად მივდიოდი. ამ მიზნით ქვის რომ საშინელი ჭექა ქუხილი იქნებოდა, მაგრამ გადავწყვიტეთ რომ არ გამოგვეტოვებინა დასვენების ეს დღეები და ყველა ჩემს მანქანაში შევარკვით და 6 საათი იმ გზას გავუყევით. პირველი 2 საათი უცნაური არაფერი მომხდარა, უბრალოდ წვიმდა, მაგრამ შემდგომ ჭექა ქუხილმა მოგვისწრო. ისეთ მაგზის ნახაზებს რომ უყურებ, რომ სადმე არ გადავარდე. როცა ელვა ჩამოვარდა, ჩემო მეგობარმა დაიფიცა რომ ტორნადო დაინახა. როგორც იქნა დავნებდით, მანქანა ხიდის ქვეშ გავაჩერეთ. იქამდე სანამ წვიმის სიძლიერე არ მოიკლო. 20-25 წუთი ველოდეთ და გზა განვაგრძეთ. დარჩენილი გზა ნილსში გავატარეთ, რამაც მანქანის დარება შეუძლებელი გახადა. გზაზე არც ერთი მანქანა არ იყო, რადგან საკმაოდ ჭკვიანები იყვნენ, რომ ასეთ ამინდში არ იმგზავროთ ჩვენ განასხოვებით. საბედნიეროდ გზის მხარეს ვიპოვეთ პატარა მოტელი, რომელშიც დარჩენას ვაპირებდით. მას 4 სართული ჰქონდა და არანაირი შესასვლელი. ყველა ოთახს შესასვლელი გარედან ჰქონდა. სამწუხაროდ ყველაზე იაფი ოთახები მესამე სართულზე იყო, მაგრამ ლიფტი არ მუშაობდა. პრობლემა ლიფტის კარზე ნიშანიც კი გააკრა. ხამი მოტელის დათვალიერება საინტერესო იყო. პარკინგზე მხოლოდ 3 მანქანა იყენა. ერთადერთი შუქი სასტუმროს მთავარი შესასვლელიდან გამოდიოდა. შიგნით შევიდით და ზარი დავრეკეთ. 15 წუთიანი უაზრო მცდელობის შემდეგ გადაწყვიტა რომ ჩემი მეგობრის ტელეფონით სასტუმროსთვის დამერეკა. მოხუცი კაცი კარიდან გამოვიდა და მაგიდასთან მოვიდა. ჩვენ ვეცადეთ რომ მოულაპარაკებოდით, რომ პირველ სართულზე აგვეყო ოთახები. მაგრამ გითხრა რომ ის ოთახები უკვე დაკავებული იყო. გარეთ მხოლოდ 3 თუ 4 მანქანა იყო. რა თქმა უნდა, პირველ სართულზე რომელიღაც ოთახები მაინც თავისუფალი იქნებოდა. დაღლილმა და გამოფიტულებმა ავიღეთ მესამე სართულზე ოთახები. და მანქანიდან ჩვენი ნივთების განმოსაღებად მოემზადეთ. როცა შემოსასვლელი დავტოვეთ, ფლობელმა გითხრა რომ ოთახის კარები ჩაგვეკეტა და ღამით არ გავგეღო. შემდეგ შევიდა იქედან, საიდანაც გამოვიდა. ღმერთო, რა უცნაური კაცია. მანქანიდან ჩვენი ნივთები გადმოვიღეთ, რომ ფეხით მესამე სართულზე ჩვენს ოთახებში აგვეტანა. რომ მოვდიოდით ლიფტი შემომჩნიეთ.
გაფუჭებულიას ნიშანი აღარ ჰქონდა და კარები გაღებული იყო. ლიფტის შუქის გარდა ყველაფერი სიბნელე მოიცვა. როგორც იქნა, რაღაც კარგი მოხდა ამ ღამეს, მე გავიფიქრე. ლიფტი რახან მუშაობდა, ფეხით არ მოგვიწევდა ასვლა იმ სიბნელეში. მახსოვს, რომ რაღაცას ვეჭვობდი. მაგალითად იმას, რომ ლიფტის კარები ღია დაგხვდა. ავტომატურად არიკეტება ხოლმე, როცა ვინმე გამოდის. არაუშავს, კიბეზე მაინც უკეთესია, თქვი მე. შესვლისთანავე მესამე სართულს დავეჭირე და კარებმა დაკიტვა დაიწყო. როდესაც კარები დაიხურა, დავინახეთ კარებზე წარწერა. ეს რა წერია? ჩემმა მეგობარმა თქვა. მე დავარწმუნე, რომ ის ვიღაც ბავშვის დაწერილია ხუმრობით. მესამე სართულზე როგორც იქნა ამოვიდით და ჩვენს ოთახში დავჩექინდით. ჩვენ და გასაკვირად დიდი ოთახი იყო, სამი საძინებლით. აბაზანაში შევედი, რომ სახე დამებანა. მაგრამ მონკანის მოტრიალების თანავე ჭუჭყიანი წყალი გადმოვიდა. ფუ, რა სუნი აქვს. კაი გეყოფა, მადლობელი იყავი, რომ გარეთ არი ძინებ. ყველა ძალიან დაღლილები ვიყავით, ამიტომ ეგრევე დავწექით. ჩემი მეგობრები ხვრინავდნენ და ვერ ვიძინებდი. ის წარწერა გამახსენდა, ლიფტში რომ ნახეთ. რამდენიმე წუთის შემდეგ გავიგე ლიფტის ხმა. ასე გვიან ვინ მოდის? მე ავდექი და კარზე ყური მივადე, რომ რაიმე გამიგო. არაფერი მესმოდა. ხელი ნელ-ნელა კარების გამღებს მივადე და დავატრიალე. კარმა ჭრაჭუნის ხმა გამოსცა და გარეთ გავიხედე. გამიგე სილუეტი. კაცისას გავდა. სიმნელის გამო ვერ ვარჩევდი. ერთადერთი რამ, რასაც ვხედავდი, იყო მაღალი შავი ფიგურა, რომელიც ყველანაირი მიზეზ გარეშე იდგა. მისმა უმოძრაობამ უფრო და უფრო შემზარა. ლიფტის ხმა ისევ გაისმა და მისმა შუქმა სილუეტს მიანათა. ის კაცი იყო. ის ლიფტში შევიდა და შემდგომ ჩემს კეს შემოტრიალდა. ასეთი შემზარავის სახე არასდროს მინახავს. მისი სახე, მისი ღიმილი. მაგრამ ეს არ იყო ერთადერთი საშინელი რამ. მას მარჯვენა ხელში ქალის თავი ეჭირა თმით. ქალის პირი ნახევრად ღია იყო, ხოლო თვალები ბოლომდე გახეზილი. სანამ ლიფტის კარები არ დაიკეტა, იქამდე ერთმანეთს შეუყურებდით. კარები დავკეტე და ჩემი მეგობრები გავაღვიძე. არ მაინტერესებდა დამიჯერებდნენ თუ არა. მაგრამ ვაიძულე, რომ მოტელი დაგვეტოვებინა. პოლიციას ამ ადგილის შესახებ უთხარით. მაგრამ არანაირი ზემოქმედება არ მოყვა. წლების მერე გავიგე, რომ იგივე სასტუმროში ცნობილი სერიული მკვლელი იმყოფებოდა. მან მის შეყვარებულს თავი მოჭრა და გარეთ გაიტანა, რომ ტბაში გადაეგდო. უკვე 18 საათია, რაც ლიფტი გაჩერდა და არ ვიცი რა გავაკეთო. მე ჩემს სახლში ავდიოდი, მეცხრე სართულზე, როცა ამ საშინელ პატარა ჯოჯოხეთში გავიჭედე. რამდენჯერ მეცადე იმ ნომერზე დარეკვა, რომელიც კარზე იყო გაკროლი, მაგრამ არანაირი დახმარება. არც მათგან, არც ჩემი მშობლებისგან და არც პოლიციისგან. ლიფტში პარასკევ საღამოს შევედი, ვიფიქრე, რომ ამ ვიკენდს დავისვენებდი. უყურებდი სართულის ნომრები, როგორიც ცვლებოდა. ყველაფერი კარგად იყო, სანამ მე-6 სართულზე არავედი. უეცრად ჯოჯოხეთის ხმა გავიგე. კედელს მივაყვდე, რომ არ წავრცელდიყავე. ცოტა დრო დამჭირდა რეალიზაციისთვის. რომ ლიფტში გავიჭედე. როგორც კი ეს გავიგე, პანიკაში ჩავარდი. საავარიო ხილახს ვაჭერდი, მაგრამ არაფერს შვებოდა. ტელეფონში ჩავიხედე და სიგნალს არ იჭერდა. ჩემს უკან კამერას უყურებდი და ხელს უქნევდი. ლიფტის კუთხეში ჩამოჭექი, მღელვარება მომიტანა. ხოლ შაბათია, დამლაგებელი დღეს მორჩას მენას, რაც იმას ნიშნავს, რომ ორ შაბათამდე არ მოვა. ავდექი და ლიფტს დარტყმა დაუწყე. კარები ისე მჭიდროდ იყო დაკეტილი, რომ გარეთ ხმა არ ისმოდა. ჩხილების ჭამა დავიწყე ნერვიულობისგან. დაკეტილმა ადგილმა კლავსტროფობია დამმართა. ბიჭების ხილი შევიხსენი, რომ ნორმალურად მესუნთქა. და ისევ დავჯექი. არც აჭმელი და არც წყალი არ მოვს. დღეს არავინ მოვა და შაბათამდე აქ მომიწევს ხუფნა. აღლა ავიხდე და დავინახე ლუკი. რომ ხელი მიმეწმდინა, მაგრამ სიმაღლე ხელს არ მიწყობდა. უფრო ნერვიული გავხდი. გრძნობდი ფილტვებს, როგორ უჭირდა, რომ ამ პატარა მეტალის ხუთში ჟანგბადი დაეჭირა. გრძნობა მიმისა,
რომ ლიფტში ვიყავი გაჭედილი, სრულიად მომიცვა. ნუ თუ აქ მოკვდები? არა, ხო შესაძლებელია. ლიფტში შეცხელოდა თითქოს ვიღაცა ცეცხლი დაანთო შიგნით. ფეხები ნელ-ნელა მეკვეთებოდა და სადაც აღგრძნობას დავკარგავდი. ჩამოჯექი ისევ და ხელს ყელზე ვიჭერდი. ჩემი მხედველობა ნელ-ნელა ბუნდოვანი გახდა და აღარც ვახსოვს როდის დავკარგე გონება. მაღალმაწრი პინის ხმამ გამომაღვიძა. თვალები გავახილე და დავინახე დიდი თაგვი. უცბად შევხვდი და თაგვი ჩემი სხეულიდან გადმოვარდა. ღმერთო, კინაღამ გულმა დამარტყა. ჩემმა ყვირილმა თაგვი შეაშინა და ხვრელში შევიდა. ახლა ვხედავდი ლიფტის კარებს. მათ რაღაც დაემართათ. ლიფტის შუაში იყო ძალიან შავი ხვრელი, ხოლო ქვევით თვის მაგვარი რაღაც. ხვრელთა ხელი მივიტანე და შავმა სითხემ ხელზე გადმოსვლა დაიწყო. სითხის ტექსტურა გულისამრევი იყო და შემდეგ ისევ გავიგე წრიპინის ხმა. მეგონა ის თაგვი დაბრუნდა, ამიტომ მის ხვრელში შევიხედე, საიდანაც გამოვიდა, მაგრამ იქ ვერაფერს ვხედავდი. შავ ხვრელთან ახლოს მივედი, მინდოდა დამენახა თუ რა იყო მოპირდაპირე მხარეს, მაგრამ როდესაც ეს დავაპირე, უცებ ხვრელიდან ინახა. დეფორმირებულ ცხოვრს ეკუთვნოდა. ზუსტად მაშინ ლიფტის შუქებმა ციმციმი დაიწყეს. არა, თხოვ, გიჟივით ყველა ღილას ვაჭერდი, მინდოდა უბრალოდ ეს კოშმარი დამთავრებულიყო. ვიცოდი აქედან თუ არ გავიდოდი, სამუდამოდ გავგიჟდებოდი. ან უარესი, შეიძლება თვითმკვლელობით დამესრულებინა. პანიკაში მყოფმა ხელი მთვას მოკიდე, რომელიც შავხრელზე იყო ჩამოკიდებული და მოქაჩვა დავიწყე. რაც უფრო დიდხანს ქაჩავდი, წრიპინის ხმა უფრო და უფრო იზრდებოდა. როგორც იქნა თვა ბოლომდე გამოვიღე და შემდეგ ათასობით თაგვმა ხვრელიდან გადმოსვლა დაიწყო. მათმა სურმა და ბინძურმა ბეწვა გულისრევის შეგრძნება დამიტოვა. უთვალავი თაგვი ძირს ეყარა და ლიფტი მათით ივსებოდა. ისინი ჩემი სხეულის ყველა ნაწილზე იყვნენ, ჯერ ჩემს ფეხსაცმელთან, ხოლო შემდეგ ჩემს მხრებზე. მე მათ მიერ შექმნილ ზღვაში ვიძირებოდი. ერთ-ერთი თაგვი ჩემს მარჯვენა მხარზე ამოვიდა და კმენა დამიწყო. დავიწყე ერთეულებად ყველა თაგვის მოშორება ჩემი სხეულიდან. საბოლოოდ დავიყვირე და გრძნობელობა დავკარგე. როცა გავიღვიძე, გავიგე სასწრაფოს ხმა. ორმეტ პერსონალს საკაცეთი მივყავდი. სახეზე ჟანგბადის ნიღაბი მეკეთა და დავინახე დღის შუქი. საავადმყოფოში მძიმე დეჰიდრატაციის შედეგად რამდენიმე კვირა დავრჩი. როგორც აღმოჩნდა, დამლაგებელს გულწასული მოპოვნი ვარ ორშაბათს. ლიფტში 40 საათზე მეტხანს ვიყავი გაჭედილი. ჩემს სხეულზე არანაირი ჭრილობა და ნაკმენი არ იყო. ჩემმა ექიმმა თქვა, რომ ლიფტში ყოფნის დროს მძიმე ჰალუცინაციებს და პანიკურ შეტევებს განვიცდიდი. დღემდე მზარავს იმაზე ფიქრი, თუ როგორი რეალური იყო ეს ყველაფერი. იმის მიუხედავად, რომ ეს ყველაფერი არ მომხდარა. არა მგონია ოდესმე ლიფტში თავი დაცულად ვიგრძნო. ისტორია, რომელიც თქვენ ახლა მოისმინეთ, დაფუძნებულია რეალურ ამბავზე. კაცმა, რომელმაც 41 საათი გაატარა ლიფტში 1999 წელს, ნიკო აითი, 34 წლის, აპირებდა მის სახლში ასვლას მეცხრე სართულზე, როდესაც უცებ ლიფტში ჩაკეტილი აღმოჩნდა საჭმლის და სასმლის გარეშე. როდესაც მის სართულზე ადიოდა, უეცრად ლიფტმა ფუნქციონირება შეწყვიტა და შუქები გამოირთო. ნიკმა გაანალიზა, რომ ლიფტი ზევით აღარ ადიოდა. მას საავარიო ღილაკი გამოიძახა, მაგრამ უშედეგოდ. რაც უფრო მეტი დრო გადიოდა, მით უფრო შემზარავი ხდებოდა სიტუაცია. ორი დღე ჩაკეტილ სივრცეში ძალიან დიდი დროა, რომ გამომწყვდეული იყო. სათვალთვალო კამერებმა ეს ყველაფერი დააფიქსირეს და ნიკმა საჩივარი შეიტანა. როცა სამსახურიდან სახლში ბრუნდებოდი, დავინახე პოლიციის მანქანა. შიგნით შევედი და დავინახე, როგორ ელაპარაკებოდა ორი პოლიციელი სახლის მეპატრონეს. მათ მეთ ეჭვის თვალით შემოხედეს და თქვეს: მეტი ინფორმაციისთვის დაბრუნდებით. პოლიციამ შენობა დატოვა. სახლის მფლობელს უთხარი თუ რა ხდებოდა.
მან დაბნეულმა შემოხედა და მითხრა, რომ ერთ-ერთი მდგომარე სახელად მარკუსი დაიკარგა. ბოლო ჯერ მაშინ ნახეს, როდესაც ლიფტში შევიდა. მისი ოთახი მეცხრე სართულზე იყო, მაგრამ სანამ იქ ავიდოდა, ის უბრალოდ გაქრა. ისე დავიშოკე ამ მომით, რომ ფლობელისათვის სიტყვაც კი ვერ მოძებნე, რომ მეთქვა. მან ასევე მითხრა, რომ ლიფტის სათვალთვალო კამერა სამოწმებდა, როდესაც მარკუსი შიგნით იყო. მაგრამ როდესაც ლიფტი მეშვიდე სართულზე ავიდა, იქ აღარ იყო. ხო, მაგრამ როგორ? ეს შეუძლებელია. შემიძლია ეს კამერები გაჩვენო, რაც პოლიციას ვანახე. მე მის ოფისში შევედი, რომ ჩანაწერები მენახა. სადღაც პირველის ნახევარზე მარკუსი ლიფტში შევიდა. ასვლის დროს უეცრად ლიფტი გაჩერდა. ეკრანზე რამდენიმე ხანი გლიჩი იყო, ხოლო შემდგომ საერთოდ გამოირთო. როდესაც კამერები ჩაირთო, მარკუსი იქ უკვე აღარ იყო. ჩემი ოთახი პირველ სართულზე იყო. ფლობერს უთხარი, თუ რაიმე ახალს გაიგებ და შეეტყობინებინა ჩემთვის. მე ჩემს ოთახისკენ მივდიოდი, როდესაც ის ლიფტი შემხვდა და გავიფიქრე. როგორ შეიძლება ეს უბრალოდ გაქრეს ადამიანი? მეექვსე სართულზე იყო და ამის შემდეგ უბრალოდ გაუჩინარდა. ჩემს ოთახში შევედი, ვიბანავი და ვიუახშმე. იმის მიუხედავად, რომ დაღლილი ვიყავი, მაინც არ მეძინებოდა. და ზუსტად მაშინ გავიაზრე. აქ უკვე 11 თვეა, რაც ვცხოვრობ და არც ერთხელ ლიფტი არ გამომიყენებია. საათ შევხედე, პირველს ნახევარი იყო. გუშინ ამ დროს მარკუსი გაუჩინარდა. მარკუსთან ხშირად ავსაუბრობდი, არც ყოფილა დიდი მოსაუბრე. უბრალოდ გამარჯობა გაგიმარჯოს, ეუბნებოდით ერთმანეთს. არ ვიცი რა დამემართა, მაგრამ ფიქრს ვერ წყვეტდი ამ ინციდენტზე. ჩემმა ცნობის მოყვარეობამ გაიმარჯვა და ჩემი ოთახი დაუტოვე. შემდეგ კი ლიფტში შევედი და მეშვიდე სართულს დავაჭირე. კარები დაიკეტა და მონიტორზე ციფრების ცვლა დაიწყო, მაგრამ ლიფტი ჩვეულებრივად ფუნქციონირებდა. მეშვიდე სართულზე უპრობლემო დავედი. როდესაც ლიფტიდან გამოვედი, სიცივე ვიგრძენი. ამ სართულზე არასდროს ამოსულ ვარ. ყველა ნათურაც იმძიმებდა. დავიწყე მარკუსის ოთახთან მიახლოება. ხოლო შემდეგ შევნიშნე პოლიციის ლენტები აკრული მის ოთახის კარზე. ნომერი 16. ლენტები ჩამოხსენი და ვიფიქრე, შევიდე, სწორად ვიქცევი. შუქი ჩავთე და დავინახე, რომ ოთახში არეულობა იყო. კარა და ღია, ლოგინი არეული, თეთრეული გადმოყრილი. ამის შემდეგ კი მივხვდი, რომ შეცნობა დაუშვია აქ მოსვლით. უცბად ოთახი დავტოვე და კარები დავკეტე. ამის შემდეგ კი ლიფტში დაუბრუნდი. დაბლა სართულს დავაჭირე და ლიფტის კარები ისევ დაიკეტა. მაგრამ დაბლა არ ჩადიოდა. უცნაურად ერთ ადგილზე იდგა. ხილახს კიდევ ერთხელ დავაჭირე. ისევ არანაირი რეაქცია. ხოლო შემდეგ ლიფტმა დაჯახების ხმა გამოსცა და დაბლა ჩასვლა დაიწყო. სართულის ნომრებმა ცვლა დაიწყეს. უეცრად ლიფტში შუქი გამოირთო და დავიწყე პანიკა. ტელეფონში ფლეში ჩავრთე და შევნიშნე, რომ ლიფტის ნათურა დაიმსხვრა და მისი ნამსხვრევები თავზე მეყრებოდა. ამის შემდეგ კი გავიგე ლიფტის კარების გაღების ხმა. ჩემს წინ იყო შავი ადამიანის ფიგურა, მის გარშემო კი სიბნელე. ის უკან იყო შეტრიალებული. მე დალაპარაკებავ ცადე, მან რაღაც წაილაპარაკა და სწორედ მაშინ მივხვდი, ეს ვისი ხმა იყო. მარკუს, აქ რა გინდა? რომელი სართულია? მაღლა ავიხედე, რომ სართული დამენახა და ვერ ვიჯერებდი, რაც ვნახე. ეკრანზე ეწერა 6-ნახევარი სართული. მარკუსმა ისევ რაღაც წაილაპარაკა. აკანკალებული ლიფტიდან გამოვედი და მარკუსთან მისვლას ვცდილობდი. ის ისე უკან იყო შეტრიალებული. მარკუს, რა ხდება? ახლა უკვე მაშინებ. მეორე ნაბიჯით წინ წავედი. მანაც სუსტად ესეკნა. შემდეგ ისევ ორი ნაბიჯი გადავდგი და მანაც იგივე გააკეთა. უკან შემოუტრიალდი და ვიგრძენი, როგორ შემოატრიალა თავი მანაც. მაგრამ როდესაც მას ისევ შევხედე, ახლა უკვე მე მიყურებდა. ის ჩემს ყველა მოძრაობას მიმიკებდა. შეწყვიტე. რას მეუნდა შეტრიალდე?
მე შევტრიალდი და ახლა მარკუსი ჩემს პირდაპირ ზურგით იდგა. მე მას მიუყვებოდი და ვეუბნებოდი თუ როგორ აღმოჩნდა ეს სწრაფად აქ. ის ჩემს მოძრაობების გამეორებას აგრძელებდა და ლიფტში შევიდა. როდესაც შემოტრიალდა, შიშისგან გავჩერდი. Thank you.